Diana Trapaidze, Vaxo Sanaia, Nino Žižilaშვილი, საღამო მშვიდობისა თქვენ უყურებთ პირველებს, რომელსაც ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. ყოფილი მთავარი პროკურორი შინაგან საქმეთა და იუსტიციის მინისტრების საგამოძიებო კომისიის ხდომაზე წავიკითხები და პასუხები რატომ აკრიტიკებდა გახარია დღეს კომისიას და უმრავლესობის წევრის დიმიტრი ცქიტიშვილის რეკომენდაცია შინაგან საქმეთა მინისტრს რატომ არ გასცა ირაკლი შოთაძემ მირზა სუბელიანის დაკითხვის მითითება. რას ფიქრობს ზაზა სარალიძე დღევანდელ გამოკითხვაზე? რა შეიძლება შეიცვალოს ხორავას ქუჩის საქმის გამოძიებაში? დადგება თუ არა მაღალი თანამდებობის პირების პასუხისმგებლობის საკითხი? დღის მთავარ მოვლენას სტუმრებთან ერთად შევაფასებთ. და დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარია ზაზა სარალიძე, რომელსაც ვთხოვ რომ შემოგძანდეს ჩვენთან. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ კიდევ ერთხელ ხართ ჩვენი ეთერის სტუმარი. მადლობა ზაზა რომ მოხვედით. დღე იყო მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ აი ჩვენ ვებზეც, უბრალოდ Facebook-ის გვერდზეც ძალიან მაღალი ყურებადობა ჰქონდა აი ამ გამოკითხვის პროცესს. რა გაიგეთ თქვენ ახალი უყურეთ ხომ ბუნებრივია რაღაც ფრაგმენტებს. მაინც ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვან ფრაგმენტებს შევთავაზებთ ახლა აუდიტორიის ერთად გავივლით აუცილებლად, თუმცა მანამდე მინდა თქვენი ემოცია მოვისმინოთ. მოგესალმებით პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის. სამწუხაროდ სრულფასოვნად ვიყურე იქიდან გამომდინარე რომ გორში ვიყავი ისევ კიდევ ერთ-ერთ ფაქტთან დაკავშირებით რომ აქციის ანუ სოლიდარობას ვინც გიცხადებდა ერთ-ერთი ჟურნალისტი რადიო მოზაიკის დირექტორის სასამართლო პროცესი იყო რასაც აბსურდს ედავებოდნენ იქიდან გამომდინარე ანუ სრულფასოვნად ვერ მოусმინე მაგრამ ფაქტია ისევ და ისევ მიმდინარეობს ხელის დაფარება მკვლელებზე, ისევ და ისევ მიმდინარეობს ხელის დაფარება იმ პროკურორებზე და იმ გამოძიებლებზე, რომლებმაც ეს საქმე თავიდანვე საკმაოდ კარგად გააფუჭეს, რისი გამოსწორებას დღესდღეობით უკვე ძალიან გართულებულია. მაგრამ დაველოდოთ საბოლოო ჯამში ისევ და ისევ კომისიის შეფასება რა იქნება, როგორც ბატონი გიორგი გახარია ბრძანებს გელოდებით კომისიას, მეც ველოდები კომისიას, ნახოთ საბოლოო ჯამში რას გააკეთებენ ურთიერთშეჯერებული ფაქტებიდან გამომდინარე. ჩვენ ამოვკრიფეთ ეპიზოდები დღევანდელი სხდომიდან. მოდით დავიწყოთ ბოლო მონაკვეთით. ეს იყო იუსტიციის მინისტრის გამოკითხვა, რომელიც 4 წუთი გრძელდებოდა. რაღაც ნახოთ ეს ფრაგმენტი და შემდეგ ბატონი ზაზას შეფასება მოვისმინოთ. ნამდვილად არ ვიცი, რატომ ხართ აქ გამოძახებული. ეს გადაწყვიტა კომისიის უმრავლესობამ. და თუ აქ საქმე იმაშია რომ თქვენს მიერ გაკეთებული პოლიტიკური განცხადების გამო უნდა გამოიკითხოთ ამ კომისიაზე თქვენ ამ ლოგიკით შეიძლება გამოკითხოს ძალიან ბევრი ადამიანი თქვენს გარდა ვიზიარებ კოლეგების აზრს და უბრალოდ იმას დავამატებდი რომ ეთყობა მოგეწონათ ის მახვილი გამონათქვამები ქალბატონ თეას რაც ახასიათებს თქვენი პოლიტიკური ძალის მიმართ და ეთყობა ამ მონატრებას შესაბამისად ადეკვატურად უპასუხეთ. ქალბატონ სოფო თქვენ აი ყველაზე სწორად თქვენ დაიჭირეთ აი ეს მომენტი რატომაც მივიღე გაწოლება ძალიან მოხერხებულად. კარგი, ქალბატონ თეა, თქვენც არ წაგართოთ ბევრ დროს მირზა სუბელიანს იცნობთ თუ არა? არა. არის ცნობთ. კეთილი. თქვენ გააკეთეთ განცხადება 31 მაისს გახსნილი მაქვს თქვენი Facebook გვერდი, სადაც ისეთი რაღაც თქვით. ირაკლი შოთაძის გადაწყვეტილებას გადადგომის თაობაზე არ ვეთანხმები. სურს მადლობა გადაუხადო მას იმისთვის, რაც მან რამდენიმე წუთის წინ მითხრა. გადაუდგები და დაიჯერებენ რომ მართალი ვარ. იმედი მაქვს მეც. ეს არის თქვენი განცხადება, ადასტურებთ რომ ეს განცხადება გააკეთეთ. მე არ ვიცი რა რეჟიმში გჭირდებათ პასუხი. დროს მოკლე პასუხი, ანუ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ახლა მე აქ ჩაგიკითხეთ, ხო? მოკლე მოხილვა, რაც საგამოძიებო კომისიამ დაადგინა. ამ ყველაფრის ვარიანტი მაქვს პასუხის კი ან არა, ცოტა მოკლე, ან ცოტა ვრცელი. მე მგონი მარტივი იქნება კი ან არა, ანუ ისე ვეთანხმებით ამ თქვენ განცხადებას, რომელიც 20 მაისს გააკეთეთ, თუ შეგეცვალათ აზრი და რამე სხვა კომენტარი. რა ვეთანხმები? კეთილი, მე მეტი კითხვა აღარ მაქვს ბატონ თავმჯდომარე. კეთილი. აიგეთ, მეტი კითხვა არ არის. შეგვიძლია დავამშვიდობოთ ხალბატონ თეას. კარგად, ბრძანდებოდეთ, მადლობა.
აი ეს იყო სრული მონაკვეთი, რაც ეხებოდა წულუკიანის გამოკითხვას, მას დაუსვეს პრაქტიკულად ორი შეკითხვა, ერთი მირზა სუბელიანთან დაკავშირებით, მეორე ჩვენ ნახეთ, პრინციპში ორივე ვნახეთ. ბატონ ზაზას მინდა ვკითხვა, თქვენ თუ გაქვთ უფრო მეტი შეკითხვა კომისიაზე ჩვენ მოვისმინეთ რა შეკითხვებიც გქონდათ. თქვენ რას იტყვით? გაქვთ უფრო მეტი შეკითხვა იუსტიციის მინისტრთან? არანაირი შეკითხვა მე არავისთან არ გამაჩნია, ახლა იქიდან გამომდინარე რომ ჩემი მთავარი შეკითხვა პასუხგაუცემელია ისევ და ისევ, როდესაც ხალბატონი წულუკიანი ძახოდა და მომართავდა მე ასე რომ ვთქვათ, რომ ეს ქუჩაში გასარჩევი არ არის, აგერ არჩევენ კაბინეტებში ხუასია, არჩევენ სასამართლო პარლამენტში, არჩევენ შინაგან საქმეთა სამინისტროში, არჩევენ პროკურატურაში, არჩევენ უმაღლეს საბჭოებში და თუ სადმე საკანონმდებლო ორგანო ყველგან არჩევენ ამ იმას. ამ გამოძიებას, მაგრამ თავარი კითხვა რჩება, რომელ კითხვაზეც არც ერთი არ პასუხობენ და ვერ პასუხობენ. იქიდან გამოდიან, რომ გაფუჭებული აქვს ყველაფერი, წულუკიანი და დაწყებული აბსოლუტურად ყველა არის ჩართული უკვე ამ საქმეში, იყო და არის რა თქმა უნდა, იქნება ესე ჩართული ამ საქმეში, ვინ არის ჩემი შვილის მკვლელი. ამ კითხვას ვერც ერთმა უწყება ჯერჯერობით პასუხი ვერ გაცა. და სიმართლე გითხრა, აღარც მაქვს დიდი იმედი, რომ ვინმე ამას პასუხს გაცემს. შოთაძის ნაწილობრივ გამოსვლას ერთმა მეგობარმა ჩამიგდო ის ნაწილი Facebook-ზე, Messenger-ში. გაბარიტებიდან გამომდინარე, თურმე ჩემი შვილი იმდენად ეწოლას ახდენ და ერთ-ერთ ყველაზე აუცილებლად უნდა ეხმარა და მე ეს გამოვიტანე მისი საუბრიდან, მისი ლოგიკიდან ეს დასვნა გამოვიტანე, რომ თურმე ჩემი შვილი აუცილებლად უნდა მოეკლათ იმათ, რომ ვერ ერეოდენ ფიზიკურად. ამის მერე რა უნდა ველაპარაკო ან შოთაძეს, ან წულუკიანს, ან ვინმეს, რომელ პროკურორს რა უნდა ველაპარაკო ამის მერე, როცა კბილებით იცავენ უკვე ბრალდებული იმას კვლელსაც. თურმე აუცილებლად უნდა დაეთყა იმას დანა ჩემი შვილისთვის, რომ დიდი გაბარიტების იყო ჩემი შვილი და აი ბატონ ზაზა, აი გისმენთ ახლა და ერთი მხრივ კომისიის მუშაობა თქვენ მას ადევნებთ თვალყურს, მეორე მხრივ გამოძიება სასამართლო რომელიც იყო, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ გზას, როგორ უნდა დადგინდეს სიმართლე. მე ეს შტაბეშტილება რჩება, თქვენ ამბობთ კიდეც პრინციპში, რომ იმედი არ გაქვთ. აი, რა გეგმით აპირებთ მოქმედებას შეგიძლიათ მითხრათ, როცა რაღაც დასკვნა დაიდება კომისიის მხრიდან. სასამართლო უკვე იყო პირველი ინსტანცია, ხომ? აი, რას აპირებთ ერთი სიტყვით? ისევ და ისევ დაველოდები კომისიის დასკვნას ფაქტია უკვე კომისიის დასკვნები უნდა გავიდეს მე პარლამენტში როგორც თვითმფრინავები განხილვაზე, რეკომენდაციები თუ რაც იქნება და საბოლოო ჯამში არის მაინც პროკურატურის გადასაწყვეტი ეს ყველაფერი, მაინც პროკურატურა უნდა შეაფასოს და მაინც პროკურატურა უნდა გადადგას ნაბიჯი კონკრეტული ნაბიჯები ეს დასაკავებელია ვინმე პასუხისმგებლობა შემისაცემი თუ რაც არის. მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით მე ვერ ვხედავ იმას, რომ პროკურატურა მზად იყოს რომელიმე კონკრეტული ნაბიჯის გადასადგმელად. რატო ელოდებიან კომისიას? ან თუნდაც შინაგან საქმეთა სამინისტრო რატო ელოდება კომისიას? თუ არის გამოვლენილი რაღაც ფაქტები და არის როგორც თვითონ ეძახიან მაღალი სტანდარტებიო თუ რაც ქვია, ამას მე ვერ ხვდები რას ნიშნავს. თუ არის მზად ყველაფერი. აი ბოლოს შეხვედრაზე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მე მქონდა გარკვეულ პირებთან საუბარი, რატომ არაძლევ დაუშვათ კალანდიას რა რეკომენდაციას გასცა კომისიამ იმასთან დაკავშირებით რატო რაზეც პასუხისმგებლობაში. შეიძლება ვერ ბოლომდე ვერ გავიტანოთ ეს ჩვენ ისა რა ბრალდება. მეთქი დაიჭირე. მიეცი პასუხისმგებლობა, ხო გააქვს ხელში მოსაკიდებელი რაღაც ხელმოსაჭიდი ხო არის? მიეცი პასუხისმგებლობაში. მოსამართლე თუ გამოუშვეს. всё, შენ პასუხისმგებლობა მოხსნილი გაქვს, ხო ჩემი და მეთქი ჩემ კითხვაზე პასუხი გაცემული გაქვს. მაინც არიჭერს, ნაგო რა გავაკეთო? საინტერესო იყო დღეს კომისიის ხდომაზე კითხვა დაუსვეს ყოფილ მთავარ პროკურორს გასცა თუ არა მან მითითება მირზა სუბელიანის დაკითხვასთან დაკავშირებით, რაზეც ირაკლის შოთაძეს პასუხი არ გაუწია. ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს ფრაგმენტი მოვისმინოთ. ბატონო ირაკლი, გულისხმობს თუ არა ეს, რომ უნდა დაეკითხათ მირზა სუბელიანი თქვენს პროკურორებს?
კონკრეტულად მე გაგეცით პასუხი. ბატონო ირაკლი და კიდევ ერთხელ ვაზუსტებ. მე გავიგე რასაც თქვენი დავალება მოიცავდა თუ არა მირზა სუბელიანის დაკითხვის დავალებასაც. ჩემი დავალება მოიცავდა ყველა საჭირო, საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედების პასუხის გაცემა გითხარით თუ აქვს კონკრეტულად მირზა სუბელიანის დაკითხვის თქვენ როდესაც ეს დავალება გაეცით გულისხმობდით რომ მირზა სუბელიანის დაიკითხებოდა თუ თქვენც არ გულისხმობდით და არ მოგფიქრებიათ რომ მირზა სუბელიანი უნდა დაკითხულიყო. გცემთ პასუხს და ეს პასუხი არის ძალიან ცალსახა და გასაგები და ეს არის პასუხი უპირველეს ყოვლისა თქვენს კითხვაზე. მე დავავალე შესაბამის ჩემდამი დაქვემდებარებულ თანამდებობის პირებს ჩაეტარებინათ ყველა საჭირო საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედება. რაც შეეხება დეტალებს, რა საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედებები იყო ამისთვის საჭირო, ყველა ეს რიგითი პროკურორიდან დაწყებული, დამთავრებული ჩემი მოადგილით არიან ძალიან კომპეტენტური და გამოცდილი პროკურორები და ძალიან კარგად იციან, რა საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედებები უნდა ჩატარდეს და როგორ უნდა განახორციელონ საპროკურორო საპროცესო ხელმძღვანელობა. გულწრფელად გითხრათ, ვერ გავიგე თქვენ მირზა სუბელიანის დაკითხვა მოითხოვეთ თუ არა, თუმცა ესეც პასუხია. რა შეგიძლიათ თქვათ ირაკლი შოთაძის ამ განცხადებაზე და შემიძლია ამაზე განაცხადი გავაკეთო და კომენტარი გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რამდენი პროკურორთანაც ხონდა შეხვედრა, აი თუნდაც გენერალურ პროკურატურაში ორჯერ ვიყავი შეხვედრაზე უკვე. არც ერთ პროკურორს არ აქვს კონკრეტული პასუხი. აი, როდესაც ეკითხები რამეს, რომ დაუშვათ კალანდი არის დასაჭერი თუ არა, ან კი მითხარი ან არ გცემენ ასეთ პასუხს, არც კი არც არას. ზოგადად მონახს აკეთებენ ესეც, რომ ამით მე სადღაც თავი იმართრო. ესენ უკაცრავთ ამ გამოთქმაზე, ეს არის შოთაძის კლანის უყველა აფირისტები აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე. იმათიდან მე ნორმალური პასუხი ვერავის ვერ მიიღო, კონკრეტული პასუხი ან კი ან არა, პროკურორებს არ გააჩნიათ. ყოველთვის პასუხობენ ზედაპირულად, რომ ვინმე რამეში მოედავოს მე შენ რო ახლა ეს პასუხი გაეცი, ასე რატო გაეცი, ყოველთვის პასუხობენ ზედაპირულად. იქიდან გამომდინარე, ესენი არ არიან ამ საქმის გამხსნელები. აი თქვენ უშვებთ შესაძლებლობას, რომ შოთაძემ რაიმე არ იცოდა და ქვედა დონეზე მოგვარდა ეს ამბავი, რაზეც თქვენ გახსნით რომ მოგვარდა. აბსოლუტურად გამორიცხულია მაგას, აი დამერწმუნები თვითონ შოთაძესაც კი არ ჯეროს, მაგრამ ეხლა რომ დააჯეროს თავისთავად რომ არ ვიცოდი არაფერი კი მაინც ვერ დააჯერებს. ეს არავის არ ჯერავს აბსოლუტურად. არსებობს უნდა რომ ეჯეროს. საკუთარ ცოლსაც კი ვერ დააჯერებს, მაგრამ ამ შემთხვევაში მაგას რომ არ იცოდა ეგ ამბავი. რას ლაპარაკობ? ბატონ ზაზა, აი როცა შოთაძის ზევით არის კიდე გადაწყვეტილი ეს საქმე, ფაქტია, აქ წულუგიანის განაცხადი რაც იყო. სუბელიანის ნაწილში ახლა ჩვენ რა ეპიზოდიც მოვისმინეთ, როდესაც მას კითხეს რომ მისცა თუ არა მითითება ქვემდგომ პროკურორებს რომ დაეკითხათ, მოვისმინეთ რა პასუხიც ჰქონდა. აი, როდესაც თქვენ უსვამთ, თქვენ პრაქტიკულად ვინც ამ საქმეში ჩართული იყო, ყველას შეხვდით, ხო? ყველას ესაუბრეთ, პროკურორებს გულისხმობ, გამომძიებლებს, მათთან ჰქონდათ კომუნიკაცია. თქვენ როდესაც უსვამდით შეკითხვას, რომ რატომ არ დაკითხეს მირზა სუბელიანი, აქ პასუხი რა იყო სხვადასხვა დონეზე, შოთაძის დონეზე ჩვენ ნახეთ დღეს პასუხი რაც იყო. ქვედა დონეზე რა ხდება? ინფორმატიული არ იყო, ასე ვთქვათ, სუბელიანის ანუ რო დაგვეკითხა არაფერი საინტერესოს ვერ მივიღებდით. რაღაც მე თავის მართლებები, ასეთი რაღაცა რაც უკვე ამ ბოლო ხანებში უკაცრავად და ნერვებიც აღარ მყოფნის უკვე ამათ რომ მოусმინო იმდენად მატყუებენ და პირდაპირ ტყუილებით იწყებენ აბსოლუტურად. აბა ის კი არა რომ რაღაც შეცდომა მოგვივიდა, რაღაცა ისე ვერ გავთვალეთ, ძალიან მოკლედ რო გქონდა, რაღაც მომენტში მოусმინეთ დღეს რაღაც ამ დროზედაც საუბრობდნენ რომ ეს დრო უნდა გაგრძელდეს აუცილებლად კახარიას მოусმინე მგონი მოგმართავ ცოტა ხანში რომ ეს ვადები გაიზარდოს. იმის მაგივრად რომ აღიარონ შეცდომა რომ აქ რაღაც შეცდომა მოგვივიდა, პირიქით კიდე თავს იმართლებენ და პირიქით ისევ და ისევ უნდათ ინიციალები დავასახელებ მეც გუბუ რომ შემოიყვანო მეორე ინსტანციაში ჩემი შვილის სკოლად. რამდენჯერ უნდა ვუთხრა მათ მე ვეღარ გებულობ უკვე. გუბუ ჩემი შვილის სკოლი არ არის. მეორე ინსტანციამ კი არა, ვინც არ უნდა მიუსაჯოს იმას ჩემი შვილის სკოლობა, პირველი გამპროტესტებული მე გამოვალი იქიდან გამომდინარე რომ ეს ადამიანი ამ ადამიანმა არ უნდა აგოს იმაზე პასუხი, რაც არ ჩაუდენია და ის ადამიანები, რომლებიც მართლა დანაშაული ჩაიდიეს, გარეთ დადიან. რას ნიშნავს ეს? ნახეთ რა თქვა დღეს ბატონმა გახარია. მან თქვა რომ ამ საქმეში იყვნენ უფრო გავლენიანი პირები, როდესაც მას სუბელიანი რამდენჯერმე უხსენეს, ვიდრე არის სუბელიანი.
იქ იყო კითხვები რომ თუ იყვნენ ასეთი პირები თუ მათ ჰქონდათ გავლენების სურვილი ან კონკრეტულ მოქმედებებს ჰქონდა ადგილი მაშინ რატომ არ დააკავეთ ისინი ან რატომ არ აკავებთ დღემდე თქვენ რა იცით ამ სხვა გავლენიანი პირების წრის შესახებ სხვა გავლენიანი პირებია ხო ფაქტია ხო სუბელიანზე მეტი გავლენიანი პირი არის ბატონი შოთაძე ქალბატონი წულუკიანის და სუბელიანის ზემდგომი პირები მის ყველა გავლენიანი პირი იყო და ყველა იყო ჩართული აბსოლუტურად ამ საქმის გაფუჭებაში კონკრეტულად რა იგულისხმა ბატონმა გახარიამ ვერ ვიტყვი მაგრამ შესაძლებელი ერთ-ერთი ბრალდებულის ოჯახის წევრები არიან მე როგორც ვიცი ანუ ბიზნესმენები სერიოზული ფულის პატრონები და ალბათ ეს ადამიანები გულისხმობ და თქვენ გაქვთ ინფორმაცია რომ მათ რაიმე კონკრეტული აქტივობა ჰქონდათ საიმისოდ რომ ან იჭმალად საქმე ან მაგასთან დაკავშირებით მაგრამ ხაკაძის პროკურორი ხაკაძიდან გამომდინარე რასაც ლაპარაკობდა თვითონ რომ შეიძლება ის ნაკაიძეები იყვნენ ჩართული იმ საქმეში რომ გამოაძვრინონ ამ პროცესიდან და ანუ შეუმსუბუქდეს ის იქიდან გამოდიან რომ ხაკაძესაც ეშინოდა რა თქმა უნდა ხო თუ გუჯის გამოაძვრინე ფაქტიურად გამოძვრა ხომ მკვლელობის ცელობაზეა ესა ბრალდებული. მკვლელი არ არსებობს. რისი საშიშროებას ხაკაძეს ხონდა? ზუსტად იმ საშიშროების წინაშე დადგა. მკვლელი არ არსებობს. და ეს აბსოლუტურად ცდილობდა რომ ახლა ხაკაძეც და პროკურორები ცდილობდნენ რომ ვიღაცისთვის გადაებრალება აი თუნდაც ნაკაიძეზე ისინი იყვნენ ჩართული იქ ვიღაცა იყო ჩართული და ვიღაცას დაინტერესებული იყო ამ საქმის გაბუჭება არა და თვითონ იყო დაინტერესებული საქმე ენგრეოდა ამის მიხედვით აი ეს ფრაგმენტები მოვისმინოთ ახლა ჩვენ რაზეც საუბრობდით და თუ გვაქვს კიდევ დამატებითი კითხვა თუ არა და შემდეგ ფრაგმენტსაც წარმოვადგენთ ეს არის სატელეფონო საუბრები მთელი დეკემბრის განმავლობაში ბატონ ირაკლი ფიფიას და მირზა სუბელიანს შორის, რომელიც ხშირ შემთხვევაში იწყება მირზა სუბელიანის ინიციატივით, ხშირ შემთხვევაში ხორციელდება ირაკლი ფიფიას ინიციატივით. როგორ შეაფასებთ ბატონო გიორგი თქვენი უწყების წარმომადგენლის მიერ მოცემულ ამ ტყუილ ინფორმაციას კომისიაზე, რომ ის არ იცნობდა მირზა სუბელიანს და არ შეეძლო ოფში დაეფიქსირებინა მირზა სუბელიანი, რომ იყო მირზა სუბელიანი და უწოდა მას უცნობი მამაკაცი. ჩვენ ახლა ოფიციალურად პირდაპირ ეთერში შინაგან საქმეთა სამინისტროს გამომძიებელს ადანაშაულებთ ტყუილში მიცემულს აი სიცრუეში მიცემულს აი აქ. თქვენ როგორ შეაფასებთ ხო თქვენი აზრი გითხარით ზუსტად? არ შეგიფასებთ? იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ირაკლი ფიფია კომისიას ტყუილს არ ეტყოდა. აი ეს რომ მომეცით აქედან თუ შეიძლება რომ ამოიღოთ აი ეს რომ მოიტანეთ ხო ობიექტურობიდან გამომდინარე ხო ობიექტურად საუბრობთ ამოიღეთ მაგალითისთვის ირაკლი ფიფიას მიერ სხვა მშობლებთან განხორციელებული ზარები და მოდით ახლა მე მოვიტან იმ ზარებსაც და მე ვისაუბროთ როდესაც ამოგაქვთ მხოლოდ ერთ მშობელთან ხაზგასმით ვამბობ დარეკილი მე ხა ამოვაღებინებ და მოვიტან მე და მე სხვაგან 20 დარეკილი რო იქნება მე მიმტკიცეთ რომ მათაც იცნობდა ყველა მშობელს ირაკლი ფიფია თქვენ სიცრუედ არ მიგაჩნიათ როცა კომისიაზე ამ საკითხთან დაკავშირებით სუბელიანის ფიგურაზე საკვანძო გამომძიებელს ეკითხები რომ იცნობდი თუ არა მასო და მას ავიწყდება თქმა რომ ინტენსიური კონტაქტი ჰქონდა საერთოდ არ ვიცნობდი ამ ეტაპისთვისო ეს თქვენ არ მიგაჩნიათ სიცრუედ გავიგე ვერ გაიგეთ ავტორიაზე ვინ არა მაგას გავიგეთ ავტორია ვერ გაიგეთ შეეხება მირზა სუბელიანის გავლენას მე სხვა მშობლებში იქ ვიცი ბევრად უფრო გავლენიანი ხალხი თქვენ თუ არ იცით მადლობა თანამდებობები თქვენ მე ბევრად უფრო გავლენიანი ხალხი მადლობა ხო მე თქვით მე ვინ არის და თუ არიან გავლენიანი ხალხი დასაჯეთ ის ხალხი მე სიგზაზას პირველად მეგონი გაეღიმა აი რაღაც სასაცილოსაც მეჩვენება უკვე ასეთი რაღაცეები აი ფაქტიურად ისევ და ისევ ცდილობენ რომ ყველა გამომძიებელს ყველა პროკურორს ხელი დააფარო ვინც გააფუჭა ეს საქმე შეკერა აი აღარ მოხდა თქვენ ფიქრობთ რომ ესე იგი ამას ახლოსაც შეიძლება არ იყოს სიმართლესთან ის რომ ფიფია და საერთოდ სუბელიანი არ იცნობდნენ ერთმანეთს შესაძლებელია ну ახლა ახლო ურთიერთობა არ ქონდათ. ამას არც არ ამიკითხულობს და ამტკიცებს რომ მათ ახლო მეგობრობა ქონდა. არ არსებობს. მთავარი ფიგურა იყო სუბელიანის შვილი ამ საქმეში, რომელმაც პირველივე დღიდან და პირველი წუთებიდან იციან რომ სუბელიანმა შვილმა დაურეკა თავის დეიდაშვილს და მთავარი ფიგურის მამა არ იცის ვინ არის და არ შეხვედრია? იმ დღეს არ შეხვედრია, ეს ხო გამორიცხულია. კამერა ხო მერი აქვს ნანახი. მირზა სუბელიანთან დაკავშირებით მინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ და გავიხსენო ძველი სხდომა ადრინდელი დროებით საგამოძიებო კომისიაში მირზა სუბელიანი იყო საქმეში დაცვის მხარის მოწმე შესაბამისად მისი დაკითხვა საგამოძიებო უწყებას შესაძლოა ახმული ყოფილიყო როგორც მოწმეზე შესაძლო ზეწოლა საქმის პროკურორმა თქვა
ეს სიტყვები. აი შეგიძლიათ განგვიმარტოთ აი ეს დაცვის მხარის მოწმეობის საკითხი სუბელიანის. თავისუფლად შეეძლო პროკურატურასაც დაცვის იმაში და მაგათ კანონმდებლობიდან საქართველოს კანონმდებლობიდან გამომდინარე თავისუფლად შეეძლო პროკურატურასაც მოწმეების სიაში ჩაესვა სუბელიანი. მე მაგაზე მოვიკითხე ამბები რატო არ შეიძლებოდა პროკურატურასა დაუშვათ ძალოვანწოდებს დაეკითხა, თავიდან ხო განმარტება გამიკეთეს, რომ დაცვის მხარეს მოწმეების სიაში ყავდა, მაგრამ კანონმდებლობით პირდაპირ შეუძლია პროკურატურასაც ყავდეს მოწმეების სიაში და დაცვის მხარესაც. აი ეს როგორ მოხდა, რომ დაცვის მხარის მოწმე აღმოჩნდა მირზა სუბელიანი? როგორ ჩანს მე ხა დაცვის მხარეს რა აზრი ქონდა, ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ როგორ ჩანს დაცვის მხარეს რაღაც შენიშნა ამ საქმიდან გამომდინარე, რომ რაღაც არასრულად მის და ფაქტია, არასრულად მიდიოდა როდესაც მისი დაცვის ქვეშ ყოფს ედავებოდნენ ჩემი შვილის სკოლობას და რაც მოხდა სამართლოზე ყველან ძალიან კარგად ვიცით, იქიდან გამომდინარე ალბათ შეიყვანა დასაგით მოწმეების დასაგით სიაში, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურას ხელს არ უშლიდა. არაფერში არ უშლიდა. ახლა როგორ გაცხოვე, მაშინ უკაცრავად გუჯუ თავისთავად თავისი ადვოკატის დაცვის სიაში ხო იყო დასაგეთ სიაში მოწმეების სიაში. ესე იგი პროკურატურასთან გამოძიებას არ ქონდა უფლება გუჯი რომ დაეკითხა, კვლელი რომ დაეკითხა. ეს ხო აბსურდია. ეს არის უბრალოდ თავის გასასამართლებელი ყველაფერი. აი უკაცრავად და აი ეს დღევანდელი სხდომა ჩემი აზრით უკვე მართლა პოლიტიკურია. აი იცით რა მაინტერესებს? აი როდესაც დაცვის მხარის მოწმე იყო მირზა სუბელიანი, ვამბობთ ამ მოწმემ რაიმე ისეთი თქვა დაცვის მხარისთვის ნიშნულოვანი? მირზა სუბელიანი აღარ დაუკითხია დაცვას მოხდა. ანუ რა თვალსაზრისით ყავდა დაცვას? არ ვიცი მაგას, იმიტომ მე ადვოკატებთან შეხება არ მქონდა, იქიდან გამომდინარე უბრალოდ ადამიანო გამარჯვებას რო ვეტყოდებ, ხაკაზე უკვე ისეთ რეპლიკებს ისროდა რომ ადვოკატების ხრი რომ საზასარალეძე თქვენ გადარია, თქვენ ატყუებთ რაღაცებს, თქვენ იმაში რა ვიცი ისეთ სიტყვებს აღარ გავიმეორებ. არ მქონდა ხშირი შეხება ადვოკატებთან, იქიდან გამომდინარე რომ კიდე რაღაცები არ დაებრალებეთ. მით უმეტეს მე და ჩემი მეუღლე თურმე უწყებებს ყოველი ვართ ოფიციალურ მოსმენაზე დასმული მოწმეების ზემოქმედებას თუ რაღაცაზე არ ვიცი. სასაცილოდ მეჩვენება ესეც არც ერთი ბავშვი მოსმენაზე არ იყო დასმული, არავის ტელეფონი არ იყო ამოღებული და მე და ჩემი მეუღლე დავხსვეს მოსმენაზე ოფიციალურად, ნუ ბრალდება რაც აგვიყენეს, რა თქმა უნდა, მოწმეებზე ზემოქმედება. რა მოწმეებზე ზემოქმედება, რის მოწმეებზე ზემოქმედება. ესენი ამ საქმის გამოძიებლები არ არიან, უკვე ნათლად ჩანს ყველაფერი, მაგრამ ნახოთ კომისია რა დასკვნას დადებს, როგორ გაიზიარეს პარლამენტი მას და მანამდე ერთი თვეა დაახლოებით კიდე და იქნებ კიდე მისი იმედი მოხსო, იქნებ კიდე გონს მოვიგან. ჩვენ შეგვიძლია ლევან მეგონი კიდევ ერთი ეპიზოდი წარვაგდეთ. კიდევ ერთი ეპიზოდი, რომელიც არის გაგრძელება იმ ეპიზოდის, რომელიც კომისიის ხდომაზე გამოიწვია კამათი შინაგან საქმეთა მინისტრსა და გიგაბოკერას შორის, რომ იცნობდა თუ არა გამომძიებელი ფიფია მირზა სუბელიანს და ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძემ მოითხოვა ექსპერიმენტის ჩატარება კომისიის ხდომაზე და ჩვენ ახლა ერთად ვნახავთ ამ ექსპერიმენტს. მე თუ შეიძლება თქვენი ნებართვით დავრეკავ. თაზო ერთი თხოვნა მაქვს რა, ჯერ სახელი და გვარი შენი თქვი თუ შეიძლება? პირდაპირ ეთერში ხარ ახლა. თამაზ თოდრაძე. მე მინდა რომ იცნობდეთ, ეს არის ბატონებო, ჩემი აპარატის თანამშრომელი თამაზ თოდრაძე. თაზო, რა მინდა იცი გთხოვო? ორი ჩვენი თანამშრომელი ბიჭი შეგიძლიათ ამოიყვანო და ამოხვიდე კომისიის ოთახში ერთი წუთით. მე ვთხოვ ჩვენს თანამშრომელს რომ შემოიყვანოს, თხოვოს ბიჭებს შემოსვლა. თქვენ დასვით შეკითხვა. ჩავიწერ რეგულარული სატელეფონო კონტაქტი აქვს სუბელიანთან და შემდეგ ამბობს რომ არ იცნობს და ვერ ამოიცნო ფირზე ეს ადამიანი. თქვენ ხო არ შეგიძლიათ ამოცნობა იმ ადამიანის ან 11 ზარი ხო არ განვახორციელო, ხო არ ვთხოვო ბიჭებს აპარატის თანამშრომლებს. შეგიძლიათ ამოიცნოთ. მიგვითითოთ რომ ეს ვესაუბრე. 21 საუკუნეში ბევრი მეთოდია გაგვიყვია უკვე აქამდე რომელია, ამიტომ ამ შეურაცხყოფელ ექსპერიმენტში მონაწილეობის მიღებას აღარ გავაგზავნებ. ბატონი, კალანდიასთვის რომ თქვენ არ მოგეწონათ როგორ მომეწონა? შესაძლოა გუბეჭრებით საუბარში ძალიან გთხოვთ. როგორც მე ვკითხე 4 კომისიის წევრს
მამკა ძალიან გთხოვთ ერთ კითხავთ ამ ადამიანებთან რომელიმეს ტელევიზორში ატრიალებენ 24 საათი მირზა სუბელიას ტელევიზორში ატრიალებენ 24 საათი თქვენ ჩამოვაყალიბეთ ლოგიკა იმის შესახებ და კითხვაში განავითარეთ ლოგიკა რომლის მიხედვითაც უნდა ამოეცნო იმიტომ რომ 12 ჯერ ქონდა სატელეფონო კონტაქტი მესმის რომ შეიძლება ცოტა დაბნეულები იყოთ ახლა მეს არგით გავიგეთ რა ეხა ეს ემოციებით ეხლა რა გონიათ რომ ამითი გადაფარავთ რომ არ ხართ დაბნეულები თუ რა არის გავიგე ასეთ ყო ექსპერიმენტი რომელიც კომისიის ხდომაზე ჩატარდა და ეს ისახავდა იმის დემონსტრირებას იცნობდა თუ არა სატელეფონო კომუნიკაციით ეფექტური იყო და ეს შეიძლება და ყოფილიყო კავშირში იმასთან რაზეც საუბრობდა თქო კომისიის წევრთა ნაწილი არ ვიცი ეს საზოგადოების განსაჯოს რამდენად ადეკვატური ექსპერიმენტი იყო შეთავაზებული ანალოგიური ექსპერიმენტი პროკურორმა გუგუშინმა მოითხოვა სასამართლო პროცესზე როდესაც მოიტანა დანა და წითელი ნაჭერი როდესაც კითხვა დაისვა, საიდან გაჩნდა ეს სამკუთხედი ჭრილობები, ეს უпроსტად დაზიანებები ტანსაცმელზე, რომელიც არა მარტო ჩემიშვილის ტანსაცმელზე იყო, არამედ დაგუნაშვილის ტანსაცმელზე ანალოგიური, აბსოლუტურად ყველა გაჭრილი ვაშლები გავდა ერთმანეთს. იგივე ექსპერიმენტი ჩაატარა ბატონმა დინარაძემ, ეს ას ნიშნავს, რა გამოძიების სტილი ეს არის. ეს ჩემი აზრით, პირდაპირ ეს იყო უკვე პოლიტიკური ორთაბრძოლა, ჩემი აზრით, დღევანდელი სხდომა რეზულტატი ახლა რა ვთქვი, ეს უფრო პოლიტიკური სხდომა უფრო იყო, ვიდრე ეს გამოძიება, აქ უფრო მიდიოდა იმაზე შოთაძე თავის თავს იმართებდა, გახარია თავის თავს იმართებდა, დინარაძე მთელოცნებას ამართლებდა, ეს იქით ამხარე, ანუ პოლიტიკურ დისკუსიაში უფრო შევიდნენ. ესენი ვიდრე აი, როდესაც დღეს და ჩვენ ახლა ვნახავთ ამ ფრაგმენტს, იქ ითქვა შინაგან საქმეთა მინისტრისგან კონკრეტული საყვედური, რომ კომისიამ კომისიამაც ვერ შეძლო, რომ რაღაცა კონკრეტული გამოეძიებინა და კონკრეტული შედეგები დაედო. მაინტერესებს მანამდე მოვიცნოთ თქვენი ახმა, თქვენი ანალიზი კომისია მისმა უფრო აქტიურმა ნაწილმა, ვინც ჩაიბარა ეს პროცესი ევროპულმა საქართველომ, თუ შეძლო თქვენთვის საინტერესო დეტალების პოვნა საქმეში, აი დამატებით რა დაგანახათ თქვენ საქმეში კარგად შეხედულადნი. ფაქტია, კომისიიდან გამომდინარე არის არასრულწლოვანი დაკავებული დღესდღეობით, რომელიც დააკავეს კომისიის შექმნიდან გამომდინარე დააკავეს მირზა სუბელიანის კომისიის შექმნიდან გამომდინარე გამოფხიზდა ასე რომ ვთქვათ შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც აი მართლა არ ვიტყვი იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არაფერს არ აკეთებს დღესდღეობით, აკეთებს რაღაცას, მაგრამ ფაქტია, იმდენ დონეზე არის გაფუჭებული ყველაფერი უკვე რომ ვეღარ პოულობენ გამოსავალს ვის რომელ დამნაშავეს აკუთხით მიუდგენ, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ პროკურატურა აბსოლუტურად კვილებით იცავს ისევ და ისევ ამ გამოძიებას და რა მოცემულობას ჰქონდა თავიდან პირველ ეტაპზე, ის მოცემულობა უნდათ მეორე ინსტანციაში და მესამე ინსტანციაში რო გაიტანა. ჩვენ ვიხილავთ ბოლო ფრაგმენტს, ეს არის შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხები იმ შეკითხვებზე, რაც მას დაუსვეს დღეს კომისიის ხდომაზე კიდევ ერთი ფრაგმენტი ნახოთ. დეტალი იყო, როდესაც კომისიას აკრიტიკებდა გიორგი გახარია თუ რა გამოარკვეთ ამ ორთვენახევრის მანძილზე ახალია და მას არა ოპოზიციის, არამედ უმრავლესობის წევრმა მიუთითა და გასცა პასუხი ეს იყო დიმიტრი წკიტიშვილი. შეურაცხყოფათ ეს დანარჩენმა წევრებმა ნაკლებად. პირიქით. პროგრამაში თქვენ რომ ეთანხმებიან გახარიას. მოვისმინოთ ეს ფრაგმენტი. როდესაც გიორგი გახარიას პასუხობს დიმიტრი წკიტიშვილი. კონსტრუქციულად ვიყო განწყობილი, უბრალოდ ეხა ვიტყოდი, რომ აი რა არის თქვენი ახალი გამოვლენილი ფაქტორები. აი ამდენი ხანია ორთვენახევარი გავიდა, კომისია მუშაობს, სამი თვე მუშაობს. აი ახალი გამოვლენილი, რა გამოვლენით ბატონო ანდრეი? აი პასუხეთ. შენიშნო თქვა იმასთან დაკავშირებით, რომ ორ თვეში თითქოს არ შედგა, ან არ დავადგინეთ ახალი გარემოებები, თუმცა მე ვიტყვი, რომ თუ ორ თვენახევარში დავადგინეთ, ისეთი გარემოება, რომელიც მერვე თვეს დაადგინა გამოძიება. რაზეც ახლა ცოტა ხნის ვსაუბრობდი, გარდა ამისა დავადგინეთ ის, რომ არის რამდენიმე სრულჩვენება, რომელიც ასევე თქვენს დაადგინეთ, მაგრამ ჩვენ უფრო ცოტა დრო დავჭირდა და მე ვფიქრობ, რომ ეს პირველად გამოძიებაში თუ იყო შესაძლებელი, რომ დადგენილიყო, შესაძლო არის. არა იურისტი ვარ, არა გამოძიებელი და სხვა პროფესიის, მაგრამ გონია, რომ შესაძლებელი შეიძლება ყოფილიყო ამის ეჭვის, ანუ ამის ვარაუდის საფუძველი გვაქვს, რომ შესაძლოა ცოტათი განსხვავებულად ან ემუშავათ იმ მონაწილეებს, მეტი თანამშრომლობა გამოიჩინათ, მეტი, რა ვიცი, ეს შეიძლება ჩემი შეფასება ესეთი, მაგრამ მე მგონია, რომ ესეთ კომისიის მიმართ ესეთ დამოკიდებულება არ არის სწორი. იცით თუ არა, ბატონო გიორგი, რომ მირზა სუბელიანის შვილის მონაწილეობით არ ჩატარებულა საგამოძიებო ექსპერიმენტი, ისე როგორც ეს ჩატარდა, ხაზგასმით აღნიშნავს, სხვა არასრულწლოვნების მიმართ და არ ჩატარდა, როგორც უკვე გითხარით, სუბელიანის შვილის მიმართ.
დიახ, დღეს უკვე ვიცი. იცით თუ არა, რომ განსხვავებით ჩხუბში მონაწილე სხვა არასრულწლოვნებისგან, რომლებიც მივიდნენ 51 სკოლაში, მაგალითად არასრულწლოვნები დღ, თნ, გჯ და სხვები, არ გაჩხრეკილა მირზასუბელიანის სახლი, ანუ მისი შვილის სახლი იქ გამოძიებისთვის საინტერესო ნივთების ან მტკიცებულებების აღმოსაჩენად. დიახ, დღეს უკვე ვიცი. იცით თუ არა, რომ მირზასუბელიანის შვილის ტანსაცმელი, რომელიც ჩხუბში მონაწილეობა არ არის ამოღებული სრულად, მაგალითად არ აქვს გამოძიებას ამოღებული და არც დაინტერესებულა მოეძიებინა მისი ქურთუკი და ზურგჩანთა, რომელიც ჩხუბის განმავლობაში მას თან ჰქონდა. დიახ, დღეს უკვე ვიცი. იცოდით თუ არა, რომ მათ შორის არ იყო დაკითხული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მირზასუბელიანის მეუღლე, რომელმაც ასევე მნიშვნელოვანი დეტალები იცოდა მოხთარის შესახებ საკუთარი შვილისგან. დიახ, დღეს ვიცი. ბატონო ირაკლი, თქვენ იცით თუ არა, რომ არ იყო დაკითხული მირზასუბელიანის მეუღლე? იგივეს უპასუხებ მეც, როდოსდობით ვიცი. იცით თუ არა, რომ მირზასუბელიანის სატელეფონო ამონაწერები ამოღებული იქნა საგამოძიებო კომისიის მოთხოვნით და მხოლოდ ამის შემდეგ? დიახ, ახლა ვიცი. გავიგეთ თქვენ. თუმცა გადავამოწმე. დღესდღეობით ვიცი, როცა ბრძანებთ, იქნებ ყოველთვის დააზუსტოთ ხომ მოკლედ, გულისხმობთ იმას, რომ აქამდე არ იცოდით და ახლა გაიგეთ, თუ რომ იცოდით ამის შესახებ იქამდეც. შრალად, ხოლოდ. დღეს ვიცი და ეს იმ კითხვასთან დაკავშირებით რას ნიშნავს დღეს ვიცი და რას ნიშნავს არ ვიცოდი. მაგალითად, გამოძიების ეტაპზე ჩვენ გვქონდა გამოძიების მიერ შეკრებილი ინფორმაცია, მაგრამ შემდგომ ეს პროცესი გაგრძელდა სასამართლოში. და იქ ინფორმირებულობის ხარჯ ახალი ფაქტორები გამოვლინდა. თქვენ ხო გესმით კარგად რა? შემდგომ ეს ყველაფერი გაგრძელდა საპარლამენტო კომისიაში და ეს ინფორმაცია გროვდება. დღეს ვიცი. მადლობა. ეს იყო კიდევ ერთი ფრაგმენტი, ბატონ ზაზა, ვასრულებ ჩვენ თქვენთან საუბარს, თუ კი გაუკეთებთ კომენტარს, თქვათ აი ამ ბოლო ფრაგმენტს და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით. სამწუხაროდ აღარანაირი კომენტარების აღარც თავი მაქვს, აღარც ნებები ამათან, ისევ და ესე ჩემი კითხვა რჩება, ვინ არის ჩემი შვილის მკვლელი, რომელსაც ჯერჯერობით პასუხს ესენი ვერ ცემენ და იმედი მაქვს, როდესაც კომისია უკვე დასკვნას დადებს, იმედი მაქვს, მაშინ მაინც გაცემენ პასუხს. სანამ დაგემშვიდობებით, აუცილებლად მინდა გკითხოთ, თქვენ თქვით, რომ საქმე ინდონეზე არის გაფუჭებული, რომ რეალური სურათის აღდგენა ვერ ხერხდება. თქვენი მოთხოვნა გასაგებია, რომ არის გაიგოთ, ვინ არის თქვენი შვილის მკვლელი, თუმცა დღეს როგორ ფიქრობთ, გამოძიება რა მიმართულებით უნდა წავიდეს და რა რესურსი არსებობს იმის, დადგინდება თუ არა რეალურად ვინ არის მკვლელი, თუ ვინ გააფუჭა საქმე, ყველა ეს პირი დაისაჯოს. ყველა აბსოლუტურად თუ ეს პირები არ მიეცა პასუხისმგებაში, რაც მოусუნეთ ბატონ გახარიას, ირაკლი ფიფიას როგორ იცავდა, თუ იმ გამოძიებლებს ხელი არ მოკიდა და რატო არ გააკეთა ეს საქმე სწორად ამ ფიფიამ, თუნდაც მის დაქვემდებარებაში ყოფნა ადამიანებმა, თუნდაც მისმა უფროსებმა, თუნდაც პროკურორებმა, თუნდაც ვიად ფაკაძე რატომ მიტკიცებდა თავიდან, რომ გჯუ იყო მარტო ჩემი შვილის მკვლელი და ვერ გაიტანა ეს სიმართლე, მე შემოიყვანა გბ ჩემი შვილის მკვლელობის ნაწილში და მე ვაფშე აერიათ ყველაფერი და ვაფშე ჩაეშალათ ყველაფერი, თუ ამ პიროვნებას არ კიდეს ხელი, ფაქტია, ბავშვებს ვერ ალაპარაკებენ. აი, მისცეს პასუხისმგება, ჩემი შვილის მეგობრა ალაპარაკეს, რომ რაც იმედი ქონდა, თუ ალაპარაკდებოდა დღუ და მისცემდა კონკრეტული პირების წინააღმდეგ ჩვენებას. არც ალაპარაკდება, რა თქმა უნდა. გმადლობთ, ბატონ ზაზა, რომ იყავით კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი. თქვენ ზაზა სარალიძეს უსმენდით, ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ამავე თემაზე განვაგრძობთ საუბარს. სოფო კილაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი, დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრი, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს აქ ამ სტუდიაში. ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ პირველებს და საუბრობთ გადაცემის ამ ნაწილში ცხოვრავას ქუჩის საქმეზე, უფრო კონკრეტულად დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობაზე. ჩვენი მომდევნო სტუმარია სოფო კილაძე, ქართული ოცნების წარმომადგენელი, დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრი. მოგზანდით. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მომზადების სალამი. ქალბატონ სოფო, კითხვები დაგროვდა და მაინც პირველ რიგში მინდა კითხოთ ასეთი რამ. დღეს როდესაც მოусმინეთ, მოდი დავიწყოთ ყოფილი მთავარი პროკურორით ბატონ შოთაძით. როდესაც მის პასუხებს ისმენდით, მისი ემოციების თანხლებით, ასახავს ხომ რაღაცა მიმიკა, განწყობა, იერი და ასე შემდეგ მდგომარეობას ადამიანის.
და პლუს ამას შინაარსი პასუხების, რომელიც მოისმინეთ. თქვენ გაძლევთ საფუძველს, რომ მაგალითად გაიზიაროთ იუსტიციის მინისტრის ასეთი პათოსი, რომ ის იმსახურებს მადლობას. მოგესალმებით კიდე ერთხელ, მივესალმებით თქვენ მაყურებელს და მადლობა მინდათ გითხრათ მოწვევისთვის. ბუნებრივია მნიშვნელოვანი არის, როდესაც მედია ესეთ აქტიურ თემას და ესეთ მნიშვნელოვან თემას ესე აქტიურად აშუქებს. რაც შეეხება თქვენს კითხვას კონკრეტულად, მე როგორც იურისტი და როგორც ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ვერ მივცემ ჩემ თავს ნებას, რომ ვისაუბრო ვინმეს მიმიკებით, ვინმეს ემოციებით, არამედ მე უნდა ვისაუბრო მით უმეტეს, როდესაც ვარ საგამოძიებო კომისიის წევრი საპარლამენტო, კონკრეტული ფაქტებით. და მხოლოდ ამ ფაქტებზე დაყრდნობით შემიძლია კონკრეტული დასკვნა გავაკეთო. შინაარსით და პასუხებით თქვენ მიიჩნევთ საჭიროდ თქმას, რომ თქვა ჩოთაძემ კარგად იმუშავა? თქვათ ამ კონკრეტულ საქმეზე იმუშავა ისე, რომ მას მადლობა ეკუთვნოდა და უბრალოდ წავიდა, იმიტომ რომ განემუხტა სიტუაცია. ამ კონკრეტულ საქმესთან მიმართებით ესე მოკლედ ალბათ ვერ გავცემ პასუხს და ალბათ უფრო ვრცელი პასუხი დამჭირდება. დიახ. ანუ აქ როგორც პროკურატურის მხრიდან, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან იყო გარკვეული საკითხები, რაც შეიძლება თქვათ ჩავთვალოთ ხარვეზად. და აქედან გამომდინარე ვიმსჯელოთ შემდეგ ამ კონკრეტულ საქმესთან მიმართებით, თუმცა იმავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ საბოლოოდ ყველაფრის გაანალიზების საფუძველზე კომისიამ როგორც ასეთმა გავაკეთოთ დასკვნა, ამიტომ რაიმე წინსწრები დასკვრისაგან კიდე ერთხელ ვიტყვი თავში ვიკავებდი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის სახეზე, რომ გარკვეული ხარვეზები იყო. თუმცა იმავდროულად რა ტიპის ხარვეზები შენიშნეთ? გასაგებია, ახლა ჩვენ არ გთხოვთ იმას, რაც შემდეგ რეკომენდაციები თქვენ ჩამოყალიბდეს, შეიძლება ეს მხოლოდ თქვენი პირადად ერთი იურისტის საქმე იყოს, მაგრამ საინტერესოა, იმიტომ რომ უმრავლესობის წევრი ხართ, როდესაც ამას ამბობთ, რომ ხარვეზები შენიშნეთ, აი რა ხარვეზები შენიშნეთ უმრავლესობის წევრი? ანუ იყო გარკვეული, თქვათ, ქმედებები, რაც არ განხორციელებულა, მაგალითად ამაზე ხა წვრილად არ მოყვები, იმიტომ რომ არ მინდა სიღრმეებში და დეტალებში შევიდე, მაგრამ საქმე არის კიდე მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. და ეს მნიშვნელოვანი საკითხი ეხება იმას, რამდენად შეეძლო გავლენა ექონია ამ ხარვეზებს საქმის საბოლოო, ასე რომ ვთქვათ, შედეგამდე. ანუ იმ შედეგამდე, რაც შეიძლებოდა დაედო თქვათ იგივე პროკურატურას ან შინაგან საქმეთა სამინისტროს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩემთვის როგორც იურისტისთვის, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, კაუზალური კავშირი ამ შემთხვევაში იურისტების ენაზე და აქ არის გადამწყვეტი სწორედ ეს მომენტი. იყო თუ არა, ასე ვთქვათ, ეს ქმედებები, რომელიც არ ჩატარებულა დაუშვათ იქონიებდა თუ არა ზეგავლენა საქმის საბოლოო შედეგზე. კონკრეტულად კითხავთ მაშინ ის რომ მირზა სუბელიანი არ და კიდე ერთი საკითხი ბოდიში უკაცრავად რომ დავასრულოთ ეს თემა. კიდე ერთი საკითხი არის ის რომ დღეს მე ძალიან გამიზნულად დავუსვი როგორც ბატონ ირაკლის ასევე ბატონ გიორგის კითხვა იმასთან დაკავშირებით რომ ის სტრატეგია რაც ქონდა გამოძიებას რომლის ფარგლებშიდაც განხორციელდა ან არ განხორციელდა კონკრეტული ქმედებები ეს სტრატეგია არის თუ არა ის სტრატეგია რომელიც ყველა ნებისმიერ სხვა საქმეში იქნებოდა გამოყენებული და ჩვენ მივიღეთ ამაზე პასუხი დიახ ეს არის ის სტრატეგია რომელიც სხვა ნებისმიერ საქმეში იქნებოდა გამოყენებული ანუ ვალიდურობა ამ პასუხის მოგახსენებთ ამას მოგახსენებთ არ გითხრეს მართალი მოგახსენებთ ამას მაგითკენ მიმყავდა ზუსტად საკითხი ანუ ქონდა თუ არა განსხვავებულ მოპყრობას ადგილი ანუ იმას რაზედაც აპელირებს თქვათ ოპოზიცია მას რამდენად შეიძლებოდა ქონოდა საფუძველი ანუ იყო თუ არა ყველა ეს ქმედება ჩატარებული შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის მხრიდან რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა ჩატარებული სხვა ადამიანებთან მიმართებითაც და აქ უკვე არის მთელი ეს ესე რომ ვთქვათ პრობლემატიკა თავმოყრილი ამ საკითხში, რაზეც აპელირებს ძალიან ხშირად ოპოზიცია და ასე ვთქვათ, ოპოზიციას ჰქონდა და ჩვენც ჰქონდა რეალურად შესაძლებლობა იმისა, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ რაიმე, ვთქვათ, ისეთი დიდი გარღვევა იქნებოდა ან სისტემურ პრობლემასთან გვექნებოდა საქმე, ეს ყველაფერი, ვთქვათ, დღის შუქზე გამოსულიყო. მაგრამ დღესაც ოპოზიციის მხრიდან სიმართლე გითხრათ, მე ცოტა იმედ
გაცრუებული დარჩი, იმიტომ რომ მეც ველოდი ოპოზიციისგან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს საქმე იმდენად, ასე რომ ვთქვათ, ხელის გულზე დევს ძალიან ბევრი რამ, მათ უბრალოდ საშუალება არ ქონდათ, ანუ საფუძველი არ ქონდათ, ვთქვათ, უფრო მეტი გაეკეთებინათ ამ შემთხვევაში. ახლა მაგალითად ის რომ მირზა სუბელიანი არ დაკითხეს. არც მისი მეუღლე. დიახ, ამას ქონდა თუ არა გამართლება თქვენი აზრით. აი როდესაც შოთაძის პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობ. დიახ. აი თქვენ როგორც კომისიის წევრი რას ფიქრობთ ამაზე? ეს სწორი იყო თუ არ იყო სწორი? მირზა სუბელიანი რომ არ დაკითხეს. დიახ. აი ამ კონკრეტულ საკითხებს როგორც მოგახსენეთ, შეფასებას ცოტა მოგვიანებით მივცემთ. შეიძლება ამ გადასახედიდან, როდესაც საკითხი ესე გაპრობლემდა, შეიძლება ხელახებით ვთქვათ, რომ კი აუცილებლად უნდა დაკითხულიყო. ამ გადასახედიდან ვამბობ, მაგრამ მაშინ, როდესაც ეს კონკრეტული საქმე, ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურ ფაზაში იყო თავის გამოძიებას, ანუ დასაწყისში, ხო, ყველაზე. მით უმეტეს არ უნდა დაეკითხათ, როდესაც ასეთ აქტიურ ფაზაში იყო. დავასრულებ რა, თუ შეიძლება. ანუ იმას ვამბობ, რომ ამ შემთხვევაში ამ გადასახედიდან კიდე ერთხელ ვიტყვი. შეიძლება ვთქვათ, რომ კი აუცილებლად უნდა დაეკითხა, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ფიგურირებდა ყველა დროში მირზა სუბელიანის სახელი და გვარი. არც ერთი გადასახედი არ ყოფილა, არც ერთი ეპიზოდი, როდესაც ის არ ჩანდა როგორც ფიგურანტი ამ საქმეში. ხო და ამიტომ ვამბობ რა, მე როგორც ვთქვათ, გადასახედი ყველა მხრიდან ხედავდა, ყველა სიმაღლიდან ჩანდა მირზა სუბელიანი. მაგრამ იმავდროულად დღესაც დაფიქსირდა და არაერთხელ მანამდეც დაფიქსირდა, რომ მირზა სუბელიანი იმ ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლის თაგანი იყო, რომელიც ძალიან აქტიურად თანამშრომლობდა გამოძიებასთან და მან ძალიან ბევრი რამის, ასე ვთქვათ, რამისთვის ნათელის მოფენას შეუწყო ხელი და აქედან გამომდინარე, იმიტომ ვამბობ რომ ჩვენ ამის კიდე ერთხელ გაანალიზება გვჭირდება ძალიან კარგად კონკრეტულმა ქმედებებმა, ანუ მოქმედებამ ამ უმოქმედობამ რამდენად შეუწყო ხელი, ვთქვათ, კონკრეტული შედეგის დაყენებას ან არ დაყენებას. ანუ ახლა რომ მირზა სუბელიანი ციხეში ზის. სენსიტიური საკითხები არის და აქედან გამომდინარე მირზა სუბელიანი ციხეში ზის. არის თუ არა ეს სწორი გადაწყვეტილება? აი თქვენი შეფასება მაინტერესებს ამაზე. აი თქვენ იცნობთ ამ საქმეს უკვე. ახლა ზის ის ციხეში. საბოლოოდ ყველაფერი მიდამთავრდა, რომ ის ციხეში აღმოჩნდა. მანამდე კი გამოძიებას მასთან შეკითხვები არ უჩნდებოდა. ხო, ეხლა თქვით რომ ამ გადმოსახედიდან ეს უნდა დაეკითხათ ალბათ, ხო? ანუ რა იყო ისეთი გარემოება, რამაც ამდენი თვის განმავლობაში ამას ხელი შეუშალა. ამაზე ძალიან მარტივი პასუხი არის, რომ კონკრეტულმა მოწმეებმა მისცეს ჩვენება იმ საქმეზე, რამაც შემდეგ გამოიწვია მირზა სუბელიანის პასუხისმგებლობის დაყენება და ეს იყო ბოლო თვეებში, ანუ ეს არ იყო თავიდან, ანუ ამ მოწმეების ჩვენების გარეშე ეს ის მოწმეები არიან, რომლებმაც გვიან მისცეს ჩვენება. მათი ჩვენების გარეშე, რომელიც კიდე ერთხელ გავუსვამ ხალხს, ძალიან გვიან მისცეს ამ ადამიანებმა, არასრულწლოვანებმა, არ იქნებოდა მირზა სუბელიანი პასუხისმგებაში მიცემული. რაიმე გააკეთა თუ არა მირზა სუბელიანის მიმართულებით, აი პირველი დღიდან ვიდრე მას დააკავებდნენ და აი ეს ჩვენება გაჩნდებოდა საქმეში. რაიმე მოიმოქმედა, ეს გიჩენთ თუ არა თქვენ რაიმე ეჭვს, რომ რაღაც სხვა ხდებოდა. ეს არ იყო სტრატეგია, არამედ ხდებოდა რაღაც სხვა. ეს ეჭვი თქვენ გააქვთ? ჩვენ იმისთვის, რომ ეს ეჭვები გაფანტულიყო საზოგადოებაში, ან დადებითი, ან უარყოფითი კუთხით, გულისხმობ იმას, რომ საზოგადოებას არ დარჩენოდა არც ერთი კითხვის ნიშანი, ამიტომ შევქმნით სწორედ ეს საგამოძიებო კომისია. ანუ ჩვენთვის მთავარი მიზანი საგამოძიებო კომისიის შექმნისა იყო ის, რომ ის ეჭვები და ის კონკრეტული კითხვის ნიშნები რაც დაისვა, ისინი უნდა გაფანტულიყო. ხელოვნელი მონაცემით რომ ვიმსჯელოთ, გაგიფანტათ ეჭვი, თქვენ სტრატეგია, ანუ ის რომ არ დაკითხეს მირზა სუბელიანი. მიგაჩნიათ თუ არა რომ ანუ პრინციპში კი მიპასუხეთ ამ გადმოსახედიდან, მაგრამ გაფანტეთ ეს ეჭვები, აი თქვენი აზრით, გაფანტეთ თუ გაიფანტა ეს ეჭვები თუ გამყარდა კიდევ უფრო ეს ეჭვები, რომ რაღაც სხვა ხდებოდა. დღევანდელი კომისიის ხდომა ძალიან კარგი ინდიკატორი იყო ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით. ძალიან კარგი ინდიკატორი იყო ძალიან ბევრი რამისთვის.
თუ რაიმე სერიოზული კითხვის ნიშანი იყო, დღეს უნდა დასმულიყო და პირველ რიგში უნდა დასმულიყო ოპოზიციის მხრიდან. ჩვენს ბუნებრივ პარტიას არ წარმოადგენთ, ამ ჟურნალისტები ვართ. არა, უბრალოდ მე მაინტერესებს, ევროპულმა საქართველომ რა იკითხა. რა გააკეთა ეს ხო მათი საქმეა, მაგრამ მე გეკითხებით როგორც ჟურნალისტი, უფრო გაიფანტა თქვენთვის სუვერენიტეტთან დაკავშირებით თუ გაგიმყარდათ, რომ რაღაც სხვა ხდებოდა, რაღაც საერთო. როგორ გონიათ, თუ რაიმე ხელმოსაჭირი იყო და თუ რაიმე სისტემურ პრობლემასთან ჰქონდა საქმე. ევროპული საქართველო ამაზე უარს იტყოდა, რომ დაეფიქსირებინა ესე გვეუბნება. კიდევ ერთხელ მე არ წარმოვადგენ არც ერთ პარტიას, არც ლევანი, არც ნინო. ნახეთ, მე იმ შეკითხვას ვარ, რიტორიკული შეკითხვა არის, ხო? რიტორიკული შეკითხვა. მე ღმადავარ დაწყნა, არ დაწყნა. დაასვეს კითხვები, მაგრამ იმ კითხვების ხარისხი მოსაჭიდი ფაქტები დავსვა მათ კითხვას. თავმა ყოფილმა მთავარმა პროკურორმა კომისიიდან გაიგო, რომ საქმის ფიგურანტების საცხოვრებელ სახლში ინახებოდა სისხლიანი ტანსაცმელის არ იცოდა ირაკლი შოთაძე. მან არ იცოდა, რომ მკ-ს ფარული ჩაწერა არ მომხდარა. მან არ იცოდა, რომ და არ ამოიღო გამოძიება ამ საქმის წინ სუბელიანისა და ასევე კიდევ ერთი ფიგურანტის სოციალურ ქსელში მიმოწერა. არ მომხდარა მათი ფარული სატელეფონო მიყურებება. ამ გარემოებების გათვალისწინებით გვეუბნებით თუ არა იმას, რომ გამოძიება თავიდანვე იყო დაინტერესებული, რომ ეპოვა საქმეში ხელმოსაჭიდი ფაქტები, რომელიც შეუწყობდა ხელს ჭეშმარიტების დადგენას. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ირაკლი შოთაძე როგორც მთავარი პროკურორი, რომელიც იმ დროს, როდესაც გამოძიება აქტიურ ფაზაში იყო, მის უშუალო დაქვემდებარებაში იყო ზოგადად მთავარი პროკურატურა და ამ კონკრეტულ საქმესთან მიმართებით ის საქმის კურსში იყო, ჩვენ ვერ მოვთხოვთ ბუნებრივია მთავარ პროკურორს, რომ აბსოლუტურად ყველა დეტალი საქმის კურსში იყოს, იმიტომ რომ ეს მისი კომპეტენცია არ არის. გამოძიებას უნდა შეესწავლა თუ არა საქმის ფიგურანტების სატელეფონო და სოციალური ქსელით განხორციელებული მიმოწერა. უნდა ამოეღო თუ არა სისხლიანი ტანსაცმელი, რომელიც ინახებოდა ფიგურანტების საცხოვრებელ სახლებში. ეს გაძლევთ თუ არა იმის თქმის საფუძველს, გამოძიება იყო დავიდანვე დაინტერესებული ეპოვა კონკრეტული ფაქტები თუ არ იყო. აი ისევ იმ საკითხს დაუბრუნდები, საიდანაც თავიდან დავიწყე კითხვა, ანუ უბრალოდ პასუხი, ანუ კონკრეტულად ის რომ რაღაც კონკრეტული ქმედებები უნდა განხორციელებულიყო და ამ გადმოსახედიდან იმისთვის რომ გარკვეული ესე რომ ვთქვათ უფრო სწორად არ გაპრობლემებულიყო ეს საქმე და დღეს აბსოლუტურად ყველაფერზე ყოფილიყო პასუხი გაცემული ამ გადმოსახედიდან კი ბატონო გეტყვით რომ ალბათ აბსოლუტურად ყველაფერი უნდა გაეკეთებინათ საგამოძიებო ორგანოებს იმისთვის რომ არც ერთი კითხვა იოტის ოდენიც კი არ დარჩენილიყო მაგრამ არსებობს გამოძიების სტრატეგია და სამართალდამცავი ორგანოებისთვის ეს სტრატეგია არის ის სტრატეგია, რომელსაც ყველა სხვა საქმეში იყენებენ. ანუ საკითხი არის შემდეგნაირად. თუ გამოძიება თვლის, რომ ეს კონკრეტული საკითხი რაღაცა შეიძლება არ იყოს რელევანტური საბოლოო შედეგისთვის, ამ შემთხვევაში ისინი ესე რომ ვთქვათ, ლევანის შეკითხვა მინდა აი კიდევ განსაკუთრებით ეს არის სამართალდამცავების მუშაობის სტილი. უბრალოდ დღესაც თქვა ბატონმა გიორგი გახარიამ რომ და ძალიან კარგი არის მე ვფიქრობ რომ ამ კონკრეტულ თემაზე ვთქვათ დასრულდეს დისკუსია Facebook ჩანაწერების გამოთხოვა თვითონ Facebook-ის სათაო ოფისიდან ძალიან ბევრ კითხვას გაცემს ალბათ ეს პასუხს. უბრალოდ აღარ დარჩება კითხვები და კარგი იქნებოდა ალბათ ეს თავიდანვე გაკეთებულიყო რომ არ დარჩენილიყო ეს კითხვა. რა შეკითხვებიც დაგისვათ და გარკვეულწილად დაუბრუნდები ჩემ შეკითხვასაც. ზაზა სარალიძეს მიაჩნია რომ მირზა სუბელიანი გავლენას ახდენდა ამ საქმეზე. თქვენ ბრძანეთ ეჭვების გაფანტვისა და გამყარების შესახებ. თქვენ ამდენ ხნიანი მუშაობის შემდეგ გაფანტეთ ეს ეჭვები თუ გაგიმყარდათ ეს ეჭვები რომ მირზა სუბელიანი შესაძლოა მართლაც ახდენდა გავლენას ეს ეჭვები გაქვთ თუ აღარა გაქვთ კი ბატონო ბატონ ზაზა სარალიძეს რაც შეეხება სანამ პირდაპირ უპასუხებ თქვენ კითხვას კიდე ერთხელ არ ვიცი ალბათ წერსაც არ უსურვებ ისეთი ტრაგედიის დატრიალებას რაც მის თავს დატრიალდა და ასევე დადონაშვილების ოჯახის თავს დატრიალდა ეს არის ყველაზე დიდი უბედურება რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს მე აბსოლუტურად მესმის მისი მეც დედა ვარ და აქედან გამომდინარე დედაც რომ არ ვიყო ადამიანურად აბსოლუტურად გასაგები არის ეს ამბავი და არ ვიცი ადამიანს უდიდესი მწუხარება აქვს და მესმის რომ მას უნდა
მაქსიმალურად ნათელი მოეფინოს ამ საქმეს. აბსოლუტურად მესმის და ლეგიტიმურია მისი მხრიდან, როგორც მშობლის მხრიდან ეს. სუბელიანის ნაწილში. ჩემი შეკითხვა რაშიც მდგომარეობთ? კი ბატონო, ეხლა თქვენ შეკითხვას რაც შეეხება. იმისთვის რომ ჩვენ როგორც სახელმწიფო, როგორც იურისტებმა ვინმე კონკრეტული ადამიანის ბრალეულობაზე ვისაუბროთ, ამისთვის ჩვენ გვჭირდება კონკრეტული ფაქტები. ბრალეულობაზე არ კითხეთ შეგნებულად, მე ვიცი რომ თქვენ ამას მეტყოდით. მე გკითხეთ ეჭვები გაგეფანტათ მთლიანად თუ დაგრჩათ ეჭვები მირზა სუბელიანის შესახებ რომ ის ახდენდა გავლენას ან არ ახდენდა? აი ამ მიმართულებით ეჭვები გააქვთ? მე ბრალეულობაზე არ გეკითხე. რაც შეეხება ეჭვს და რაც შეეხება კითხვის ნიშნებს. ძალიან რთული არის ამაზე ჩემთვის პასუხის გაცემა იმ კონტექსტში ვამბობ რომ ისევ როგორც იურისტმა უნდა გავცე ამას პასუხი. ანუ რომ არ დავარღვიო ვინმეს უდანაშაულობის პრეზუმპცია ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი კოლეგისგან პირდაპირ ბრალდებებს ვისმენდი პირდაპირ ეთერში, რაც არის პირდაპირ უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევა და მე არ მინდა იგივე გავიმეორო. არამედ მე არა მაქვს საფუძველი ვიფიქრო იმაზე, რომ ანუ ხელმოსაჭიდი ფაქტი არ არსებობს. არც ოპოზიციას არ დაუსახელებია ასეთი ფაქტი. შესაბამისად ეჭვებიც არ გაქვთ ამ მიმართულებით. ასე უნდა გავიგოთ თქვენი პასუხი. მე ვამბობ იმას, რასაც ვამბობ. მე არა მაქვს ხელმოსაჭიდი არაფერი იმისთვის, რომ ვთქვა, რომ ვინმეს აი რაც შეეხება ტაქტიკას და დამაჯერებლობას კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ. აი ფაქტებიდან გამომდინარე ვსაუბრობ და არა ეჭვებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩემი მხრიდან ეჭვებზე საუბარი ფაქტები არ გაძლევთ შესაძლებლობას რომ ეჭვები დაგრჩეთ. ეს იქნება ალბათ სწორი პასუხი ამ შემთხვევაში. მე არა მაქვს საფუძველი იმისა, რომ ვთქვა, რომ ვინმე ამ შემთხვევაში არის, ანუ ვინმეს ბრალეულობა იკვეთება. აი პირდაპირ და ეჭვებზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩემი მხრიდან კომისიის წევრი ხართ. თქვენ ხომ იკულებთ ამ საკითხს? თქვენ შეიძლება გაგიჩნდეთ ეჭვეს, ამის უფლება აქვს კომისიის წევრს. შეიძლება ვალდებულებაც კი იყოს ეს. რაღაცა რომ არ არის ეჭვი ძალიან ცუდად ხდება ყურშივა, ხო? ცუდად ნუ გამიგებთ, იმიტომ რომ ჯერ იყო და ეს ნაციონალების დროს ეს გონივრული ეჭვი, ეს ამოვიღეთ იმ პოლიციის შესახებ კანონიდან და სხვა სტანდარტი დავამკვიდრეთ და დღეს კიდევ ოთარ კახიძემ ეჭვი ახსენა და ძალიან ცუდად ხდება ყურში, როგორც ოთარ კახიძემ დღეს კომისიაზე. აი მუდმივად ახდენთ რაღაცა გადამისამართებას, აი ჩვენ ხო აი ჟურნალისტები და თქვენ რესპონდენტები და მოიხსენიებ. კი, აი იცით შევცვალოთ ეს ამ მიმართულებით იკვლევთ ამ საქმეს. აი პირადად თქვენ როგორც იურისტი, როგორც კომისიის წევრი, რაიმე საფუძველს ხედავთ იმისა, რომ მირზა სუბელიანის ნაწილში დამატებითი შეკითხვები გაგიჩნდეთ თუ აღარა გაქვთ უკვე ეს შეკითხვები? ამოიწურა ის დაკავებულია იმ ბრალდებით, რითიც არის და აქ თქვენ შეკითხვები არ გაქვთ. ასე უნდა გავიგოთ თქვენი პოზიცია. ჩვენ შეკითხვები დავსვით. ახო ჩვენ არაერთი შეკითხვა დავსვით. მე პირადადაც ჩემმა კოლეგებმაც უმრავლესობიდან დავსვით შეკითხვები, მაშინ როდესაც სხვადასხვა მოწმეები გვყავდა გამოკითხვაზე, მაშინ როდესაც თავად სუბელიანთან იყო, ესე რომ ვთქვათ, გამოკითხვა, მე სამწუხაროდ ვერ გახლდით იმ გამოკითხვაზე, მაგრამ ჩემი კოლეგები იყვნენ და ჩვენ ვსჯელობთ ფაქტების ერთობლიობიდან გამომდინარე. კიდე ერთხელ ვამბობ, საბოლოო ანალიზზე ჯერ არ გვემსჯელი, ანუ კომისიას ჯერ დასკვნა არ დაუდვია, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე კონკრეტული ფაქტები არ მაქვს იმისა, თუნდაც ამ კომისიის საქმიანობიდან გამომდინარე და ვერც მოვისმინე კონკრეტული, ასე რომ ვთქვათ, ისევ ჩვენ ოპონენტებს ვახსენებთ, რომ კიდე ერთხელ თქვენი მისამართი არ არის ეს უბრალოდ კომისიის რომ მირზა სუბელიანი შესაძლოა ახდენდა გავლენას. ანუ აქ კონკრეტული ფაქტები არ მაქვს. შეკითხვები შეიძლება კიდე დაისვას, მაგრამ კონკრეტული ფაქტი არ მაქვს მე ამის. და არც არავის არ აქვს მე რასაც. როგორც იურისტი, რით შეგიძლიათ ახსნათ ის გარემოება, რომ პროკურორი ფიგურანტ მკ-სთან დაკავშირებით მიუთითებდა, რომ ის მკვლელობის ადგილიდან იდგა 8-9 მეტრში. როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს გამომძიებას მოწმეებზე დაყრდნობით უწერია, რომ 1-2 მეტრში იდგა ის. აი ეს გარემოება რითი აიხსნება? ერთი სახელმწიფო უწყება შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს, რომ ადამიანი იდგა მკვლელობის ადგილიდან 1-2 მეტრში და შემდეგ უკვე პროკურატურა ამბობს, რომ ის იდგა 8-9 მეტრში. აქ რა ხდება?
აქ ძალიან მარტივი არის პასუხი და რამდენიმე კომპონენტი არის, რითაც ეს კონკრეტული თემა შეიძლება აიხსნას. ერთი ის, რომ დღეს შინაგან საქმეთა მინისტრმაც თქვა და ყოფილმა მთავარმა პროკურორმაც თქვა, რომ პირველ რიგში ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია, შემდეგ უკვე სასამართლოს ეს სხვა, ასე რომ ვთქვათ, გარემოებები გამოიკვეთა და ამით აიხსნება ეს ორი განსხვავებული მოსაზრება. მეორეც პირველ ეტაპზე იყო ადამიანი იდგა მკვლელობის ადგილიდან 1-2 მეტრში და სასამართლოზე შეიცვალა რომ ის იდგა 8-9 მეტრში. ერთმა წყარომ თქვა ესე, შემდეგ გამოიკვეთა კიდე სხვა და კიდევ შესაძლებელია ესეთნაირი ახსნა კონდეს, რომ ეს პროცესი იყო დინამიური, ერთ მომენტში შეიძლება კონკრეტული ადამიანი ამ შემთხვევაში მოკო არასრულწლოვანი, მაშინდელი არასრულწლოვანი იყო, თქვათ, ბოლოში, შემდეგ ის უფრო მიუახლოვდა ამ ფარდულს და აქედანაც შეიძლება აიხსნას და მესამე კომპონენტი კიდევ რაც შეიძლება გაამყაროს ეს განსხვავებული პოზიციები ამ ორი უწყების წარმომადგენლებისგან არის აღქმის თემა. ანუ კონკრეტული მოწმისთვის შეიძლება რაღაცა ერთი ეს დისტანცია იყო უფრო მეტი, მეორე მოწმისთვის უფრო ნაკლები. მე მაგალითად პირადად ძალიან მიჭირს შევაფასო რამდენ მეტრში შეიძლება დგას ადამიანი. თუმცა არ არის მას შემდეგ თქვენ კარგად იცნობთ ამ საქმეს და იცით რომ მას შემდეგ რაც მირზა სუბელიანი გამოჩნდა ამ საქმეში, როდესაც მან თავისი შვილი მიიყვანა და ეს გამოკითხვა შედგა, ამის შემდეგ ხდება ასეთი რამ, რომ დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში თვითმხილველებს არ კითხავენ გამომძიებლები. ეს საგამოძიებო უწყებამ ახსნა როგორც ტაქტიკის ნაწილი. თქვენ როგორც კომისიის წევრი იზიარებთ ამ პასუხს. ეს თქვენთვის ტაქტიკის დაგაჯერათ, დამაჯერებელია თქვენთვის? იცით ვახო, კონკრეტულ შემთხვევაში კიდე ერთხელ დაუბრუნდები იმ თემას. სამართალდამცველებს აქვთ თავისი სტრატეგია. ეს სტრატეგია შეიძლება ვიღაცას მოსწონდეს, არ მოსწონდეს, მაგრამ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ეს სტრატეგია არსებობს და ყველა კონკრეტულ შემთხვევას აქვს თავისი სტრატეგია. აქედან გამომდინარე, არ ვიცი, ჩემი ინფორმაციით გამოკითხვები არა, მაგრამ სხვა შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები ტარდებოდა, ანუ პროცესი გაჩერებული, გაყინული იყო. მაგალითად იქ ექსპერტიზის თემა იყო და სხვადასხვა საკითხები, სხვათა შორის გვაქვს ჩვენ ეს ჩამონათვალი, რომელ მონაკვეთში რა, ასე ვთქვათ, კონკრეტული ღონისძიებები გატარდა და შემიძლია მოგაწოდოთ კიდეც, ეს არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ ანუ გამოძიება არ იყო გაჩერებული და ეს არის ზუსტად ჩვენი ოპონენტები, რომ აპელირებენ იმაზე, თითქოს აი გაჩერებული იყო ყველაფერი და ვიღაცას ხელი დააფარა, არ იყო ესე, შეყავთ საზოგადოებას შეცდომაში. არ გეჩვენებათ, როდესაც 2 კვირით გამოკითხვა წყდება თვითმხილველების და იზიარებთ მოსაზრებას, ანუ თქვენთვის დამაჯერებელი იყო პასუხი, რომ ეს არის სტრატეგიის ან ტაქტიკის ნაწილი. ანუ ეს საკითხი თქვენთვის ამოწურულია. ახლა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს იყო სტრატეგია, რომლის მიხედვითაც სხვა საგამოძიებო ღონისძიებები ტარდებოდა. ანუ გამოძიება გაჩერებული, გააყინული ერთ ადგილას არ იყო, გამოძიება არ იყო დახურული. მესმის, ანუ თქვენთვის როგორც კომისიის წევრისთვის თუ იყო მეთქი დამაჯერებელი, მე ამას ვკითხულობ. მე აქ ვერაფერს განსაკუთრებულს ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ნებისმიერ სხვა საქმეში რომ ჩაიხედოთ და სამართალდამცავების ყოველდღიურ ცხოვრებას მიადევნოთ თვალყური თქვენს და საზოგადოებამაც, ამაში ცუდი და განსაკუთრებული არაფერი არ არის ნებისმიერ საქმეში. თვითმხილველების გამოკითხვა წყდებოდეს 2 კვირით ნებისმიერ საქმეში. იმ ეტაპზე, რომელი ჩემი აღქმა ესეთი იყო ამ კონკრეტულ საქმეში, მაგალითად, რომ ის თვითმხილველები უკაცრავად, რომელთაც ღირებული ინფორმაცია ჰქონდათ, ისინი იქნენ დაკითხულნი, მანამდე იყო სხვადასხვა გამოკითხვები პოლიციის შესახებ კანონის მიხედვით, რომელიც, ასე რომ ვთქვათ, არ არის აუცილებელი, რომ დაოქმებული იყოს. ანუ კიდე ერთხელ ვამბობ, სამწუხაროდ გარკვეული წრეებიდან გვესმის აპელირება სულ იმაზე, რომ რაღაც კონკრეტულ ეტაპზე საერთოდ შეწყვეტილი იყო გამოძიება. არ იყო ეს ესე. გამოძიება არ მიხსენებია. თქვენ არ ახსენეთ, მაგრამ სხვები ახსენებენ და აქედან გამომდინარე მინდა საზოგადოებასაც რომ არ შეექმნას ცდარი შთაბეჭდილება. მე უბრალოდ გამოკითხვა შეწყდა. ფაქტია ეს.
14 დღის განმავლობაში, 2 კვირა დაახლოებით, თვითმხილველები არ გამოუკითხავთ. ეს ხომ ფაქტია. ალბათ დაკითხებს გულისხმობ. დიახ. მაგრამ საგამოძიებო მოქმედებები არ შეწყვეტილა. თუმცა უფრო ღმერთად შემიძლია ჩავიხედო ხა ესე ზუსტად მართლა არ მახსოვს ზეპირად, მაგრამ ხო, ანუ გამოძიება რომ არ შეწყვეტილა და ათეულობით პროცედურა არა მე ვამბობ მატერიალურად ვთქვი რა არა ფორმალურად არამედ მატერიალურად ანუ ათეულობით სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებებით ჩატარდა მათ შორის ექსპერტიზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე აქ ნამდვილად ვფიქრობ რომ სასაყვედურო არაფერი არ არის უბრალოდ ერთ კონკრეტულ საკითხზე მინდა კიდე თქვენი ნებართვით თუ შეიძლება გავამახვილო ყურადღება ბრძანეთ და შემდეგ რამდენიმე კითხვა დამჭირდა კი ბატონო მე მგონია რომ დღევანდელი სხდომა იყო კიდე ერთხელ გავიმეორებ ძალიან ბევრი რამის ინდიკატორი პირველ რიგში იმისა რომ ჩვენს ქვეყანაში საბედნიეროდ დემოკრატია სულ წინ და წინ მიიწევს და ძალიან ნათელი დადასტურება იყო დღეს იმისა რომ ორი მინისტრი იყო მოსული პარლამენტში და ასევე ყოფილი გენერალური პროკურორი და ძალიან ჩვეულებრივად ყოველგვარი კონცერტების გარეშე გასცეს მათ კითხვებს პასუხი მათ შორის სრულად თავისუფლები იყვნენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ეს წინა ხელისუფლებას და ახლანდელ ოპოზიციას ყველაზე საუკეთესო ოცნებებშიც ვერ მოელანდებოდა რომ მერაბიშვილი ან ადეიშვილი მოსულიყო პარლამენტში და საგამოძიებო კომისიაში მაგალითად გირგვლიანის საქმეზე მოესმინათ კითხვები ოპოზიციის მხრიდან ამას ვამბობ არა იქედან გამომდინარე რომ მე ვარ ქართული ოცნების წევრი არამედ იქედან გამომდინარე რომ რეალურად ეს მაღალი პოლიტიკური კულტურა მკვიდრდება ჩვენს ქვეყანაში და მე დარწმუნებული ვარ რომ ამას მოყვება კიდე უფრო და უფრო ღრმა ნაბიჯები დემოკრატიისაკენ სამწუხაროდ ამას ოპოზიციას სხვანაირი ინტერპრეტირებას აძლევს მაგალითად ბატონმა სერგი კაპანაძემ დღეს თქვა რომ ეს თავისთავად არისო არ არის ეს თავისთავად იმიტომ რომ ჩვენი წარსულიდან მოვდივართ უახლესი წარსულიდან სადაც ეს თავისთავადობა კი არა საერთოდ ოცნებაც არ შეიძლებოდა მსგავს რამეზე დროის უმოკლეს პერიოდში ჩვენ მოვახერხეთ და მინისტრებმა ძალიან მაღალი პოლიტიკური კულტურა აჩვენეს და ეს ვფიქრობ რეალურად ხაზგასასმელი საკითხია. ძალიან საინტერესოა თვითონ პროცესი და ძნელი არ გაგეთანხმოთ ვინმე ალბათ იმაში რომ ეს თვითონ საგამოძიებო კომისიის მუშაობის ფორმატი მართლაც ძალიან საინტერესოა. იმდენად კარგად ხდება ლუსტრირება ყველასი და ყველაფრის ეს საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა აქ აგერ თქვენამდე იჯდა მოკლულის მამა. და ის აი ამ კომისიის ფონითაც კი და მით უმეტეს ამ კომისიის ფონით ამბობდა რომ უკვე არაფრის იმედი აღარ აქვს რომ მისი შვილის მკვლელი დადის ქუჩაში და რომ ის იდენტიფიცირებულიც გამოძიებას არ ყავთ. ნახეთ რა ხდება კომისიამ რომ მხოლოდ ფასადური შედეგი არ დადოს რომ ჩვენ დღეს ბჭყალებს ჩავსვათ გვასი ამოვნა ტელევიზიით ჭირდება კონკრეტული შედეგები. ახლა მე რომ თქვენ მოყვებით ლოგიკაში და გისმენ შეფასებებს თქვენსაც უსმენ რჩება შთაბეჭდილება რომ თქვენ პრაქტიკულად პროკურატურას სერიოზული ხარვეზი ვერ უპოვეთ ვერც გამოძიებას და თქვენ ამბობთ რომ სადაც ცოტა ხარვეზი დაინახეთ იქაც კი შეიძლება რომ აი ამ ხარვეს რეალური შედეგი, მძიმე შედეგი გამოძიების შედეგისთვის არ მოეტანა. რა გამოდის, რომ უმრავლესობა არ არის მზად რეალური კრიტიკისთვის, რომელიც შეიძლება იყოს საფუძვლიანი და შესაბამისად შეიძლება რომ ეს რეალური და სოლიდური შედეგის გარეშე დასრულდეს? აბსოლუტურად მესმის ნინო თქვენი კითხვის პათოსის და მეც რომ თქვენს ადგილზე ვიყო და ჟურნალისტი რო ვიყო, ალბათ ზუსტად იგივე კითხვას დაგისვამდით. საკითხი დგას შემდეგნაირად. ბატონი ზარასარალიძე არის კიდევ ერთხელ ვამბობ მამა და გაუბედურებული მამა. ძალიან გულწრფელად. და მას აქვს ემოციები და მე ვერ წარმომიდგენია რომ მან ემოციებით არის საუბროს. ეს არის ფაქტი და ჩვენ ყველამ ეს უნდა მივიღოთ ჩვეულებრივ მოგახსენებთ მეორე გასაგები კი არ არის ძალიან გასაგებია და გაუგებარია ყველა ის პოზიცია რომელიც მას შეიძლება ოპონირებდეს ან იცავდეს იმ ხალხს რომელმაც მას თავისი შვილის მკვლელი ვერ უპოვა რომელიც მან იცის ვინც არის და ზუსტადაც რომ არ ვოპონირებთ უბრალოდ ნინო ჩვენ უნდა ვისაუბროთ ფაქტებით. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მეორე უკიდურესობაში გადავარდებით, სადაც ჩვენ დავარღეთ სხვა ადამიანის უფლებებს. ეს არის სახელმწიფოს მხრიდან დაუშვებელი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მესმის ბატონი ზაზა სარალიძეს და მისი ემოციების და ალბათ
ყველა ადამიანი მის ადგილზე ისე მოიქცეოდა, როგორც ის იქცევა, ანუ მას აქვს ემოციები და ამას ჩვენ პატივი უნდა ვცეთ, მაგრამ მეორე მხარეს არის რა ფაქტები გვაქვს ჩვენ ხელთ. შეიძლება კი ჩვენ იმისთვის რომ კონკრეტული ემოციების გამო, თქვათ, რაღაც გადაწყვეტილება მივიღოთ და ვინმეს რამე დავაბრალოთ, ეს ხო არ იქნება ჩვენი მხრიდან სწორი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არავის არ ვიცავთ, არც ვოპონირებთ არაფერს და არც რაიმეს გვერდით ვდგავართ, უბრალოდ ჩვენი მიზანი არის და ამიტომაც შევქმნით ჩვენ ეს კომისია და ამიტომაც მივეცით ჩვენ სრული კარტ ბლანში ოპოზიციას და ეს გავაკეთეთ შეგნებულად, რომ ყველაფერი ყოფილიყო გამჭვირვალედ და საზოგადოებას რაც იყო შესაძლებელი, ეგრეთ წოდებულ მაპატიეთ ბარბარიზმისთვის ლაივში ენახა ყველა მოწმის გამოკითხვა. ერთადერთი გამონაკლისი ეს იყო არასრულწლოვნების თემა და იქაც ჩვენ გავაკეთეთ ეს იმიტომ ოპოზიციასთან შეთანხმებით, რომ არასრულწლოვანთა მასაჯულების საკითხი და ბავშვთა უფლებები ყოფილიყო დაცული. დანარჩენი მიულოცა ბავშვებს ირონიული იყო მისი ეს შეიძლება ხაზგასმით ითქვას, მისი ესე იგი კომენტარი, სადაც მახარ რომ მე ვულოცავ ყველა ბავშვს რომ მათ ვერ იჭერენ ქვეყანაში ბრალის დამტკიცების გარშე კონტექსტი სწორია, შეუძლებელი არ დაითანხმო, მაგრამ ეს ნიშნის მოგება აბსოლუტურად გაუგებარი, იმიტომ რომ მისალოცი მაშინ, როდესაც მკვლელი არ არსებობს, მაგრამ ვერ იჭერ 16 წლის მოზარდის მისალოცი საზოგადოებას, მათ შორის არც ბავშვებს არაფერი აქვთ. მე მგონი ქალბატონმა თეამ ცოტა სხვა რაღაც იგულისხმა, მაგრამ ამას შეგვიძლია მოვუსმინოთ, მოდით მინდა რომ ეს აუცილებლად ვნახოთ, ვინაიდან წულკიანი ის თანამდებობის პირია, რომელსაც ოცნება ვერ შეელია ამ ეტაპისთვის და კვლავ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება არის და ვფიქრობ, სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება კი ბატონო. მინდა ხმამაღლა გითხრათ თქვენ მედიას და საზოგადოებას. ის ფაქტი, რომ დღეს ეს საგამოძიებო კომისია არსებობს და მუშაობს, ნიშნავს იმას, რომ შენ მიერ სამინისტროს და მთავრობის ხელისუფლების მიერ გატარებულმა რეფორმებმა მოიტანა ის, რომ ვერავინ გამომძიებელი პროკურორი და ვერც ესენი საგამოძიებო კომისიის უმრავლესობა ვერ ყრიან უმტკიცებულებების გარეშე ბავშვებს ციხეში. მე ვულოცავ ამას ჩვენს ბავშვებს, საქართველოს ბავშვებს, რომლებსაც ვერავინ ვერ აგდებს ციხეში თუ არ იქნება მტკიცებულებები. შეგიძლიათ თქვენი აღქმა მითხრათ, როგორ აღიქვით ეს კომენტარი? გეტყვით, აი ამ კონკრეტულ საკითხს რომ დაუკავშიროთ, ჩვენ მქონდა ძალიან ცუდი წარსული. ისე უნდა დაუბრუნდე ამ თემას, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც ადამიანებს ხოცავდნენ, კლავდნენ, აიძულებდნენ დაებრალებინათ თავის თავზე. დღეს ჩვენ ეს არასრულწლოვანთა თქვენ გავუშვით სხვა შორის ოპოზიციაში ქართულმა ოცნებამ ამაში ქართულ ხალხთან ერთად. მხოლოდ ქართული ოცნება არა, მთელი საზოგადოება გაერთიანდა და იმ უბედურების რომ არიან ესო თქვენი დამსახურება ბრალებში ჩავსვათ ფუნდამენტალისტი ოცნებელები ამაში გდებენ სხვათა შორის ბრალს, მაგრამ ფაქტია რომ ისინი აღარ არიან ხელისუფლებაში, თქვენ ხართ, მოდით იქნებ არა, სხვა რამეს ვამბობდი, ნინო, სხვა რამეს არა, საკმარისი არ არა, 9 წელზე არ საუბრობდი, მე უბრალოდ მინდოდა დამენახებინა კონტრასტი. ანუ ის არ შეიძლება რომ აქ ჩვენ რაღაც მტკიცებულებების გარეშე მართლა რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილება გამოვიტანოთ. მკვლელი არ არსებობსო. ამაზე უბრალოდ ვერ იპოვესო მკვლელიო, ხო? აქაც ეს მტკიცებულებათა სტანდარტის თემა არის. შეიძლება ზოგიერთმა ადამიანმა ჩათვალოს, რომ როგორ მკვლელი როგორ არ არსებობს, ბავშვი მოკლულია, ხო? მაგრამ აქაც და ეს იყო ალბათ ქალბატონი და დარწმუნებული ვარ, ეს იყო ქალბატონი თეას პათოსიც, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში არის ძალიან მაღალი სტანდარტი, როდესაც კონკრეტული სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას. სასამართლომ არ ჩათვალა ის მტკიცებულებები საკმარისად, რომ კონკრეტული ბრალი განესაზღვრა და მცდელობა. სწორედ ამაზე მინდა დაგისვათ შეკითხვა, ვიდრე ჩვენს საუბარს დავასრულებთ. ამოვიდეთ საზოგადოების ინტერესიდან, ზაზა სარალიძის ინტერესიდან, უპირველეს ყოვლისა, რომელიც ამ საზოგადოების წევრია და რომელსაც მოუკლეს შვილი. რომლისთვისაც ყველაზე მთავარი არის დაისაჯონ ან დაისაჯოს მისი შვილის მკვლელი ან მკვლელები, ხომ? აი, ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, ხე თქვენს ახსენეთ, ხომ, პოლიტიკური კულტურა, კომისიის ხდომა, ეს არ არის მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის დაისაჯონ მისი შვილის მკვლელები. აქედან გამომდინარე, აი, 2 თვე-ნახევრის განმავლობაში რაც კომისია მუშაობდა. ჩავარდნა სად იყო, შეგიძლიათ მითხრათ, რის გამოც დღეს ჩვენ არ ვიცით, ვინ მოკლა დავით სარალიძე.
პასუხისგებაში ამ საკითხზე არავინ არ არის მიცემული, უпростоრად განაჩენი იმის წინააღმდეგ არ დამდგარა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა თუ არა სერიოზული ჩავარდნები, აი თანმიმდევრობით რომ ვიყვეთ. დაინახეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობაში სერიოზული ჩავარდნა ამ გამოძიების პერიოდში. ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურა, მე ჩამოვთვლით კიდევ. შინაგან საქმეთა სამინისტრო, მე გადავალ პროკურატურაზე უკვე. ან გნებავთ პროკურატურით დავიწყოთ, მე შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე მოგახსენეთ, რომ გარკვეული ხარვეზები იყო. ამ ხარვეზებს ჩვენ რა შეფასებას მივცემთ და როგორ დაუკავშირებთ იმას, რა შედეგიც დადგა, ანუ გამოძიების კუთხით, უკვე სასამართლოს კუთხით, ხო? ეს უკვე არის კომისიის გადასაწყვეტი. თქვენი პოზიციის გამომხატველი იქნებით. ხელს მოაწერთ ან არ მოაწერთ, ან განსხვავებული აზრი გექნებათ. მე გეკითხებით, ახლა როდესაც ეს საქმე შეისწავლეთ, კომისია ამდენი ხნის განმავლობაში მუშაობს. დაინახეთ თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობაში ისეთი ხარვეზები, რომელმაც განაპირობა, რომ ამ საქმეზე არ დამდგარიყო შედეგი. ანუ ვერ არ წოდნოდა დღეს ვინ არის კვლელი. მე დავინახე ხარვეზები, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე პროკურატურის საქმიანობაში, ოღონდ ეს ხარვეზები რამდენად იქნებოდა კაუზალურ კავშირში იმ შედეგთან, რომელიც დაიდო საბოლოო ჯამში. აი ამ ეტაპზე თუ ხედავთ, ეს უკვე მეორე საკითხია. ამ ეტაპზე თუ ხედავთ, რომ იყო ისეთი დარღვევები, შეცდომები, გადაცდომები, არ ვიცი, დანაშაულებები, რომელმაც განაპირობა ეს შედეგი. მე შეგნებულად შევიკავებ თავს ამ კონკრეტული საკითხისგან, იმიტომ რომ გავასწრებ, ესე რომ ვთქვათ, კომისიის საქმიანობას. მე ვარ კომისიის ერთი წევრი, ჩვენ კომისიაში ძალიან ბევრი სამსჯელო და სადისკუსიო გვექნება, ამიტომ მე გეუბნები ძალიან გულწრფელად, რომ ნამდვილად ხარვეზები ჩანს გარკვეული ქმედება, ანუ მოქმედება. შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა და სასამართლო. ჩვენ აქ უნდა ვიპოვოთ მიზეზი, რატომ არ ვიცით დღეს ვინ არის დავით სარალიძის მკვლელი ან მკვლელები. ამ სამ მიმართულებაში. სასამართლომ ვიცით რა გადაწყვეტილებაც მიიღო, როცა არ გაიზიარა წინა ორის, ასე ვთქვათ, ნამუშევარი, ხო? დიახ, სასამართლოს რაც შეეხება. თქვათ, პროკურატურას სხვა დამოკიდებულება აქვს, შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა დამოკიდებულება აქვს, ანუ მათი აზრით ის მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელიც იყო წარდგენილი სასამართლოზე, ეს საკმარისი იყო კონკრეტული პირების ბრალის დასადგენად. სასამართლომ რაღაც ნაწილში არ გაიზიარა, კიდე ერთხელ ვამბობ, იმ მაღალი სტანდარტიდან გამომდინარე, მტკიცებითი სტანდარტიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენი ხელისუფლების დროს განისაზღვრა. მაღალი სტანდარტი რაში მდგომარეობა? მაღალი სტანდარტი მდგომარეობს იმაში, რომ კონსტიტუციაში არის ესეთი პრინციპი. ლათინური in dubio pro reo. ანუ ნიშნავს იმას, რომ თუ შენ ვერ უმტკიცებ საბოლოოდ ნებისმიერი ეს ეჭვს გამოვიყენებ ისე ამ შემთხვევაში, ოღონდ ამის საჭიროება არსებობს. ამ ეჭვის შემთხვევაში ყველა ეს ეჭვი უნდა გადაწყდეს ბრალდებული სასარგებლოდ. ეს არის მაღალი კონსტიტუციური სტანდარტი. სწორედ ამას გულისხმობდი, როცა წარდგენილი იყო სასამართლოში მტკიცებულებად, რომ დანა, რომელიც გახვეული იყო ხელსახოცში და მასზე ამოვიდა, ნუ არ გაიზიარებდა სასამართლო. ამის დიდი ალბათობა არსებობდა. და არც გაიზიარა, სწორედ ამიტომ მკითხეთ, ჩავარდნა იყო თუ არა მეთქი ეს, მაგრამ თქვენ სხდომის, ასე ვთქვათ, საბოლოო დასკვნამდე არ ამბობთ თქვენს პოზიციას და კიდევ ერთი რამე მინდა კითხოთ დღეს. ვერ ვამბობ იმ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, რომელიც მე მაქვს, იმიტომ რომ ეს საკითხი მაინც საჭიროებს შემდგომ ანალიზს. დასკვნის შემდეგ კიდევ უფრო საინტერესო იქნება საუბარი, ხო? საგამოძიებო კომისიამ ორ თვე ნახევარში დაადგინა ესეთი გარემოება, რომელიც მერვე თვეს დაადგინა გამოძიებამ დიმიტრი ცკიტიშვილმა უპასუხა დღეს გიორგი გახარიას თქვენმა თანა ესე იგი მებრძოლმა და თანა გუნდელმა. ის რაც თქვა გახარიამ, რომ ორ თვე ნახევარია კომისია მუშაობს და რა ფაქტორი გამოავლინეთ, ამ კრიტიკას თქვენ იზიარებთ? აი მე წაგიკითხეთ თქვენი კოლეგის პასუხი, მაგრამ თქვენი პასუხი არ ვიცი. მე სიმართლე გითხრათ, ვერ გავიზიარებდი ამ კრიტიკას და ის ფაქტი, რომ ეს მთელი ესე ვთქვათ პროცესი კომისიის საქმიანობის ფაქტობრივად კიდე ერთხელ მაპატიეთ ბარბარის გამოვიყენებ ლაივში იყო ჩართული და ნებისმიერ ადამიანს
განურჩევლად შეეძლოთ ფალყური ედევნებინა ამ კომისიის საქმიანობისთვის, სადაც უმცირესობა იყო, ესე ვთქვათ, წამყვანი, თავმჯდომარეც უმცირესობიდან არის, საპარლამენტო უმცირესობიდან და კომისიის შემადგენლობის უმრავლესობაც უმცირესობიდან არის და დარწმუნებული ვარ და მე მგონი თქვენს გაიზიარებთ ამას ისე როგორც მთელი საზოგადოება რომ ნებას არ მისცემდნენ ისინი არავის რომ თუ რამე ხელჩასაჭირს იპოვნდნენ მაშინვე ამ ყველაფერს დღის შუქზე გამოფენდნენ ამაში მე დარწმუნებული ვარ 100%. გახარიას კრიტიკა სამართლიანი იყო თუ არა? გეტყვით ახლავე დავასრულებ თუ შეიძლება ამ ფონზე როდესაც ესეთი გამჭვირვალე კომისია იყო მე მგონია რომ ამ კომისიამ თავისი მისია შეასრულა და ასრულებს უფრო სწორად პროცესში. სერიოზული და ხელჩასაჭირი არაფერი ნაპოვნი თქვენი შეფასებით არ არის. ამ კომისიის მისია ამ კომისიის იყო ზუსტად ის რომ ჭეშმარიტება დადგენილიყო. საზოგადოებისთვის ნათელი ყოფილიყო რეალობაში რა მოხდა. ხელჩასაჭირი არაფერია. ამ წუთისთვის ასე გამოდის ხო? ჩემი შეფასებით სისტემური ისეთი ჩავარდნა, რაც იქნებოდა, ვთქვათ, დღის შუქზე ნათელი, ესე ვთქვათ, ესეთი მსგავსი მე პირადად შემთხვევით ჩოთაძის პოზიციაზე აღდგენას ხომ არ მოითხოვთ ფინალში. ახლა ყველაფერი ასე კარგად. ხალბატონო ნინო, ჩვენ გვყავს ახალი მთავარი პროკურორი და ის ადამიანი თუ კი ყველაფერი რიგზე ქონდა, სისტემური ცვლილება არ ყოფილა, თუ მცირე ხარვეზები იყო ეს, იმ დროს არ იყო დღესამდე. იმ დროს ხალბატონო ნინო არ იყო დღის შუქზე გამოტანილი ყველაფერი. ანუ ჩვენ ეს პროცესი რაც გავიარეთ, ამ პროცესში ვერავინ ვერ იტყვის რომ რამე მოხდა დახურულად. ყველაფერი იყო ნათელი და ამ ნათელ პროცესში საბოლოო ჯამში ჩვენ რა დასკვნას დავდებთ, ეს კიდე ცალკე თემა არის, პასუხი ჩემს შეკითხვაზე ის რომ ორ თვე ნახევარია კომისია მუშაობს და რა ახალი ფაქტორები გამოავლინეთო, ეს როგორც შენიშვნა ესე მიიღო თქვენმა თანაგუნდელმა, თქვენც ამას იღებთ როგორც შენიშვნას და იზიარებთ თუ არ იღებთ ამ შენიშვნას და არ იზიარებთ. არა, მე ვერ მივიღებ ამ შენიშვნას, იმიტომ რომ მე მგონია რომ კომისიას რაც უნდა გაეკეთებინა, კომისიამ თავისი მიზანი შეასრულა და ამას ვამბობდით ზუსტად რომ ეს მაღალი პოლიტიკური კულტურა, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეყანაში და დარწმუნებული ვარ ეს პროცესი კიდე უფრო წინ წავა, კომისიამ ეს მისია ამ კუთხით რაც ჰქონდა, გამჭვირვალობის კუთხით, საპარლამენტო კონტროლის გაძლიერების კუთხით და ბევრი სხვა მიმართულებით, რომელიც ჰქონდა კომისიას, ეს მისია შევასრულეთ, თუმცა საბოლოო ჯამში ყველაფერი უნდა იყოს დაყრდნობილი ფაქტებზე, თუ ასეთი ფაქტები არ არის, ამ შემთხვევაში ვერავის ვერაფერს ვერ დავაბრალებ. სოფო კილაძე, ქართული ოცნება, დროებით საგამოძიებო კომისიის წევრი, დასკვნის შემდეგ დასასრულისკენ მიდის კომისიის მუშაობა. დასკვნის შემდეგ ჩვენ ალბათ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს ამ ან სხვა ფორმატში. დიდი მადლობა გაცემაში. მადლობა. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში, ვისაუბრებთ მართლმსაჯულების შესახებ საქართველოში. ჩვენი სტუმრები იქნებიან ანა დოლიძე, ლევან სამუშია, ლევან ალაფიშვილი. ამოსავალი წერტილი ამ შემთხვევაში იქნება ხორავას ქუჩის საქმე, თუ რა გვაჩვენა ამ საქმემ და ასევე გავაფართოვებთ კიდევ ჩვენს თემას. დაგველოდეთ. დავბრუნდით ეთერში და ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ ანა დოლიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი, ლევან სამუშია, თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი, ლევან ალაფიშვილი, იურისტი. ჩვენ ბუნებრივია ვსჯელობთ იმაზე, რაც დღეს ყველამ ერთად ნახეთ პირდაპირ ეთერში. საგამოძიებო კომისიის ხდომა, როგორ წარმოაჩინეს თავი იქ მოქმედმა შინაგან საქმეთა მინისტრმა და გადამდგარმა შოთაძემ, ასევე იმ 5 წუთის ფრაგმენტში ან კომენტარში რა შთაბეჭდილება დატოვა იუსტიციის მინისტრმა და უფრო დიდ კონტექსტში სად არის ქვეყანა ამ თვალსაზრისით ანა თქვენით რომ დავიწყოთ რა გვაჩვენა დღევანდელმა ხდომამ ჩვენ უმრავლესობის წევრს უსმენდით ახლა აქ რომელმაც პრაქტიკულად ჩვენთან თქვა რომ კომისიას არ აქვს ხელშესახები რაიმე ისეთი ფაქტი რაზე დაყრდნობითაც მას მიეცემოდა შესაძლებლობა ეთქვა რომ სისტემური რაიმე ტიპის პრობლემა იყო. დიახ, მე მინდა აღნიშნო რომ მივესალმები კომისიის არსებობის ფაქტს თავისთავად ეს ჩვენ ისტორიაში ჩვენ პოლიტიკურ ტრადიციებში იშვიათი მოვლენაა ხელზე ჩამოსათვლელი შემთხვევები გვაქვს მაშინ ასეთი ორკესტრირებული იყო პრინციპში მართველი პარტიის მიერ ახლა ოპოზიცია ანუ მაინც კარგი პრეცედენტია რაც არ უნდა ღრმა ან არაღრმა ანგარიში დაიდოს
კარგი პრეცედენტია, ჩვენ ვიცით ხო ისეთ პოლიტიკურ კულტურაში ვცხოვრობთ, სადაც ერიდებათ ხოლმე მინისტრს იბარებენ, არ მოდის და დიდი მადლობა და მაინც ამას ყველაფერს ჯობია, როგორც პოლიტიკური ტრადიციის ნაწილი. მეორე სარგებლიანობა, რაც ამ კომისიას აქვს, მე ძალიან ვწუხვა, რომ მან დაგვანახა რა დღეშია ჩვენი სამართალდამცავი სტრუქტურები. აი, ერთი ადამიანი მითხარით საქართველოში და ჩემი ბევრ ხალხს ველაპარაკებ, რომელსაც დაინახა იქ რომელიმე პროკურორი და თქვა, რომ აი მე ამაყებაა, რომ საქართველოს მოქალაქე ვარ, აი ჩემი პროკურატურა. არა. გამოჩნდა სამწუხაროდ ეს ჩემი შტაბ-შტაბება რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვადევნებდი თვალყურს და სამწუხაროდ საბედნიეროდ კარგია რომ გამოჩნდა, ანუ ჩვენ დავინახეთ, მაგრამ სამწუხაროდ გამოჩნდა ცუდი სურათი ჩვენი სამართალდამცავების, რომ არაკომპეტენტურობის, არაკვალიფიციურობის, მომზადებლობის, კომისიის უპატივცემულობის და რაც მთავარია, საკუთარი მისიის მიმართ არასერიოზული დამოკიდებულების. ეს კარგია. მე ჩემინება რო იყოს, აი ამ ჩანაწერებს ავიღებდი ახლა და გამოვიყენებდი როგორც მასალას, რომ სერიოზულად შემეჯაღჯაღებინა პროკურატურა. იმიტომ რომ იქ გამოჩნდა, აი ბევრი ისეთი რაღაც, რაც მანამდე დამალული იყო, იმიტომ რომ არ čans, ხო, ხა პროკურორი რომ მიდის არაკომპეტენტურობა, არასერიოზულობა და ბევრ შემთხვევაში ეკითხებოდნენ თქვენი უფლებამოვალეობა რა არის და ვერ პასუხობს, ან საერთოდ ვერ პასუხობს, ან მაგალითად, ეხლა დღეს მე რაც დავინახე კონკრეტულად გახარიაზე და მე თქვა, რაც არ ჯდება არანაირად საგამოძიებო კომისიების ტრადიციებში უცხოეთში. აი შეხედეთ და მე ხა გახარია გუშინ და დღეს დაბადებული არ არის უცხოეთშიც ნაცხოვრებენ, ნახეთ საგამოძიებო კომისია ვთქვათ კონგრესის. ნახეთ საგამოძიებო კომისია ბრიტანული პარლამენტის. საკუთნის წინ ნახეთ სხვათა შორის ცუკერბერგის შემთხვევაში, როგორ ყველაზე ესეთი ცნობილი შემთხვევა, რაც მაღალი დონე. ანუ ნებისმიერი ვთქვათ ამერიკის არჩევნების გაყალბების საგამოძიებო კომისია. სად გინახიათ თქვენ საგამოძიებო კომისიაზე მოსული სუბიექტი, რომელიც ბჭყალებში რო ვთქვათ, რაღაცა მარტო ერთი შემთხვევა არ იყო. იქ სხვა ცუცხვებიც იყვნენ, წინ აწყვეტინებდნენ, ეგრე არ არის, ეუბნებოდნენ ეშპილკავება, ესე არის დღეს რა გააკეთეთ დღემდე. ეს მიუღებელია. გასაგებია რომ ეს არის პირველი კომისია, მაგრამ და იმ პოლიტიკური კულტურის პირობებში რომ მინისტრები საერთოდ არ დადიოდნენ, ხო? ანუ სად პროგრესი აღსანიშნავია, გასაგებია. მაგრამ ეს რაღაცები არის, რაც შესაძლებელია. ამას სულცირე ამას წავიღებდი მე ამ კომისიიდან. კი ბატონო, ანამ ჩამოთვალა რაღაც ფაქტორები, რაც დაინახა ამ კომისიის მუშაობის დროს სამართალდამცავი სტრუქტურების მისამართით იყო ეს ნათქვამი. დაუმატებდით თუ არა ამას ერთ-ერთ მთავარ პრობლემად, შესაძლოა განსაზღვრელ პრობლემადაც ნებას იმისა, რომ რაღაცეები იყოს გამოძიებული პატიოსნად, წესიერად, როგორც საჭიროა, ისე არაკომპეტენტურობასა და სხვა საკითხებთან ერთად არის თუ არა ეს ამოსავალი პრობლემა. მოგახსენებთ ჩემს პოზიციას, პირველ რიგში მოგესალმები და მივესალმები მაყურებელს. თქვენ ნინომ თქვა შესავალში და ენას დაუსვა კითხვა, რომ აი უმრავლესობის წარმომადგენელმა თქვა, რომ ეს სისტემურობა არ არის. ნუ თუ არა სისტემურობა, მეტი რა შეიძლება იყოს აქ ყოველივე. ეს არის ზუსტად სისტემურობის მაჩვენებელი და ეს არის სისტემის მაჩვენებელი და ეს სისტემა არ არის ახალი სისტემა, ეს სისტემა ამის 100 წლის ხდება 1921 წლიდან მოყოლებული 2021 წელს და ამ სისტემის ამ შემთხვევაში მსხვერპლია ჩვენი საზოგადოებაც. რაც შეეხება ნებას. დიახ, ხო, თუ არსებობს პოლიტიკური ნება, პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში ადვილად მისაღწევია დამიჯერეთ სრული დეპოლიტიზირება პროკურატურის, სამართალდამცავი ორგანოების და სასამართლოსი. პოლიტიკური ნება არ არსებობს და პოლიტიკური ნების არარსებობის შემთხვევაში ჩვენ ვღებულობთ აი ამ სისხლის სამართლის საქმეს და არაერთია ესეთი სისხლის სამართლის საქმე, მე არაერთი მიხნახავს პრაქტიკაში და ზუსტად გაკვირვებულები ხარ დიახთ იქ მომხდარი სიტუაციები თუ როგორი გამოძიებული და რა ხარისხის გამოძიებული ყოს შევერაღებელი თვალთაც ჩანდა ეს კონკრეტული სისხლის სამართლის საქმე დამერწმუნეთ რომ ეს ერთი არ არის ეს უბრალოდ ზედაპირზე წამოიწია ძალიან კარგია ვეთანხმებიანას რომ საგამოძიებო კომისიის შექმნა ეს არის ძალიან კარგი პრეცედენტი რაც შემდგომისათვის დადებით ეფექტს იქონიებს მაგრამ არ შეიძლება საუბარი რომ დაუშვათ იქ არ არის სულ ყველა ადამიანი არის არაკომპეტენტური თუნდაც პროკურატურაში. არა. არაკომპეტენციის პრობლემას პლუს ნების არარსებობა. როდესაც პოლიტიკურ დაკვეთაზე არის ორიენტირებული ორგანო, რაც არ უნდა კომპეტენტური იყოს, ცოტა კადრებით, თუნდაც იქ უკვე კომპეტენცია გამსაზღვრელი არ არის და ვერც იქნება. როდესაც შენ თხოვ და ყავს სპეციალურად მორჩილი პროკურორები
მე შემიძლია თითოეული მათგანის წარსული ჩამოთვალო, უბრალოდ არ არის ახლა ამის დრო ალბათ. დახელოვნებულები წინა ხელისუფლების დროს პოლიტიკურ საქმეებში და როდესაც შენ აი ამ პროკურორებს ტოვებ. ის პროკურორები, იმ პროკურორების დატოვების მიზანი არის ის, რომ რა დროსაც გამოგადგება, იმ დროს მიცე შეკვეთა პოლიტიკური და მათ პოლიტიკური შეკვეთა განახორციელება. წინააღმდეგ შემთხვევაში დავასრულებ, ხო? თუ პოლიტიკური შეკვეთა არსებობს, იქ სამართალზე, სამართლიანობაზე და ობიექტურ გამოძიებაზე დამეთანხმები ბუნებრივია და რაღაც კომპეტენციებზე საუბარი. კი, აი თქვენ უყურებდით ამ კომისიის ხდომებს, თვალყურს ადევნებთ. ანუ დაინახეთ, რომ ეს საქმე თავიდან ბოლომდე იყო ნების არარსებობა და დაკვეთა კონკრეტული მიმართულებით წასულიყო. მე როდესაც უყურებდი როგორც პროფესიონალი იურისტი და სისხლის სამართლის სპეციალისტი, უბრალოდ ისეთი რამ არ არის გაკეთებული უბრალოდ იქ პროფესიონალიზმზე არ ჭირდება არანაირი პროფესიონალიზმი. პირდაპირ გეუბნებით, ხო? არაიურისტები სწორ და სამართლიან და სამართლებრივ აქცენტებს სვამდნენ. და ზუსტ შეფასებას აკეთებდნენ. აქ უკვე ნების არარსებობა არის და საუბარი უბრალოდ აი ბოდიში ჯარგონზე და გაправება იმისა, რომ ამას არ მოეძებნება არანაირი გამართლება, რომ მიიყვანა აგერ იურისტები არიან და ალბათ დამეთანხმებიან თუ რა და შემისწორონ, მიიყვანო ადამიანი საგამოძიებო ორგანოში, საგამოძიებო მოქმედება ჩაატარო და საგამოძიებო მოქმე არ შეავსო და ეს ახსნა ვითომ ოპერატიული საქმიანობით. ეს არის პირდაპირ გეუნებით სისხლის სამართლის დანაშაული. აი ეს უკვე უნდა დაიწყოს საგამოძიება, ეს იყო განზრახ თუ გაუფრთხილებლობით, ეს უკვე გამოძიების პრეროგატივაა, მაგრამ რას ქვია, მოწმე მიყავს არასრულწლოვანი. არა, თუნდაც არასრულწლოვანი, განსაკუთრებით არასრულწლოვანთან დაკავშირებით, რომ მოწმე მიყავს. კითხავ დღეს მინისტრიც ამბობდა, თუმცა საგამოძიებო მოქმედებებში შედიოდა, მოწმე მიყავს, კითხავ და ოქს არ ადგენ და მისი დაკითხვის ოქი ბუნებაში არ არსებობს და რომელ საგამოძიებო, რომელ ოპერატიულ საქმიანობაზე მელაპარაკება, მიგვითითონ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, რაც არის ამ შემთხვევაში სახელმძღვანელო ნებისმიერი იურისტისათვის და პროცესისათვის. აი აქ არის მთავარი და ალბათ ამაზე იქნება საუბარი, თუნდაც უზენაეს სასამართლოში რაც ხდება და უზენაეს სასამართლოსთან დაკავშირებით ძალიან ცუდი სიტუაცია მიდის, ჯაჭვია, ერთიანი ჯაჭვია. მოდით ამას დაუბრუნდეთ. კი ლევანს ვკითხოთ კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით და ხო ალბათ ერთად გავიხსენებთ იმ გადაცემას აქ ამ სტუდიაში, როდესაც ჯერ კიდევ აქციების ფონზე პროკურატურის აქცია მაქვს მხედველობაში აქვის ხედით და მაშინ თქვი მალევე უпроსორად მაშინ თქვი რომ ეს ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ყოფილიყო გამახსენდა შევარდნაძის დრო თქო. იმ დროს შეგნებულად გაფუჭებული საქმეები, ისე გაფუჭებული საქმეები რომ მე პერსპექტივაც არ არსებობს სინამდვილის დადგენისა საქმის გაფუჭება. აი ეს გავითვალისწინოთ და ესე გავშალოთ თემა, ესე წარმოვიდგინოთ თემა და საკმაოდ ძიმე სურათს მივიღებთ. ნახეთ, რეალურად პოლიტიკური საზოგადოებრივი მოცემულობა ესეთი იყო. ეს საქმე, გაფუჭებული საქმე სამართლებრივად მოხდა საზოგადოების ყურადღების ცენტრში წუხილი, ანუ პროტესტი გამოიწვია, რაც ბუნებრივია პირველ რიგში მმართველი პოლიტიკური ძალის პასუხისმგებლობა იყო. ბუნებრივია ამაზე ადეკვატური რეაგირება უნდა ქონოდა დღეს მით უმეტეს ქართულ ოცნებას და ნუ ესე ვთქვათ მთავარი პროკურორის ბოდისვიხტი თავი ფიგურულად მხოლოდ და მხოლოდ შესწირა ამ პროცესს. ეს პოლიტიკურად ხო მისი ეგრეთ წოდებული აღქმაში მარცხი იყო. ოღონდ ნახა რომ საზოგადოება არ ჩერდებოდა და მოუწია მეორე ეგრეთ წოდებული. ხო, კი ბატონო შეწირვა იყოს. მეორე ნაბიჯის გადადგმა მეორე იყო მათთვის არც კომფორტული, გულწრფელად ვთქვათ, კომისიის შექმნა. ოღონდ ამის შემდგომ უკვე ნახეთ როგორ ვითარდება სიტუაცია. ის საქმე რაც ყველას დღესაც გვაინტერესებს, რა მოხდა იქ? დარჩა აქ. დღეს მიდის პოლიტიკური შოუ, ყველა ასე ვთქვათ, თავისი აქტორები და პირველ რიგში მმართველი პოლიტიკური ძალის დიდი მეცადინეობით მიდის პოლიტიკური პროცესი რაღაც კითხვებით, თავისი რაღაც პოზებით, დამოკიდებულებით და ასე შემდეგ, მაგრამ საქმე აქეთკენ დარჩა. დარჩა ზაზა სარალიძე თქვენ ეთერში იყო, რომელსაც სამართალი ვერ იპოვდა ჩვენც მის მხარეზე ვარ, ჩვენ ეს გვაინტერესებს. საპირისპიროდ ვიღეთ პროცესს, რომელიც წმინდად პოლიტიკურია და ეხლა უკვე დღესაც რიგი ფიქრობ მმართველი პოლიტიკური ძალა ძალიან მარტივია. იდეის დისკრედიტაცია, ნახეთ დღეს გაჟღერდა უკვე, მე მხოლოდ მოსაზრებებზე არ ვიმიჩნევ, ჩემ პირადულს ხო? დღეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, კომისიის წევრებმაც თქვეს, აი რა გააკეთეთ. ამ დროს ძალიან მარტივია, ხო, კომისიაში ჯერ მუშაობა არ დაუსრულებია. კითხვაც კი უკვე პოლიტიკურია. ზუსტად დისკრედიტაციის კუთხით, აი რა გააკეთეთ, კარგი. ხდებით? ანუ საბოლოო ჯამში მივიღეთ პროცესს, როდესაც ესეც დროში ლიმიტირებულია ეს კომისიის მუშაობაც, კომისია ისაუბრებს დაუშვათ
რაღაც რომელიღაც თანამდებობის პირმა რაღაც გააკეთა ან არ გააკეთა, უნდა გაეკეთებინა, ან უნდა გაეკეთებინა, ერთი ჯგუფი მართველი პოლიტიკური ძალა თავის განცხადებას გააკეთებს, აქეთა ასე ვთქვათ კომისიის უმრავლესობა, რომელიც ოპოზიციაა პარლამენტში, თავის დასკვნებს გააკეთებს, ხალხი იტყვის, კი, მაგრამ რა არის ბოლო-ბოლო გაგვაგებინეთო? საქმე ისევ აქეთ. ეს საქმე დარჩა აქეთკენ სასამართლო სისტემაში. ერთადერთი წამალი, ბოდიში და ვამთავრე. წამალი ამ საქმის, ძირითადი საქმის, ჩვენი წუხელია ჯერ ისევ, არის სტრასბურგი. ოღონდ ეს სტრასბურგი ჩვენ სახელმწიფოს ძალიან ძვირად დაუჯდება. ისევე როგორც გირგვლიანის საქმე, ანალოგიურად მოუბრუნდება ეს მერწმუნე. მით უმეტეს რომ აქ უკვე განსხვავებით იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა აი პრეზიდენტი იყო ჩართული გირგვლიანის საქმეში, როგორც მსჯელობდა სტრასბურგი, აქ უკვე საგამოძიებო კომისია და პარლამენტსაც მოხვდება ძალიან ცუდად. აი სწორედ აქეთკენ მიემართება ჩემი შეკითხვა. თქვენ როდესაც ახსენეთ ახლა თქვენს სიტყვაში და გაიხსენეთ ძველი თქვენი კომენტარიც, გაფუჭებული საქმე. აქ ორი რამი თქვა, ხო? და შეავსო ამ ორმა კომენტარმა ერთმანეთი. არაპროფესიონალიზმი იყო, ნახსენები, ნების არარსებობა და ამ შემდეგ. ეს არის შეგნებულად გაფუჭებული საქმე. მე ვფიქრობ შეგნებულად გაფუჭებული საქმეა. შეგნებულად გაფუჭებული საქმეა და ძალიან კარგად იციან როგორც ფიგურანტები, მონაწილეები, ასევე უშუალოდ ჩამდენითი სტრასბურგი რაც ახსენეთ, ანუ პერსპექტივა აქვს სტრასბურგში წასვლის შემთხვევაში ძალიან სერიოზული ამ ამბავს. კი, აქვს მერწმუნე წარმატების პერსპექტივა აქვს თან. ისე კი არა რომ თავშოთ აი პროცედურები დაიწყოს და ასე შემდეგ. მით უმეტეს აი ეს ამ კომისიის მუშაობის შემდგომ რეზულტატი რაც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ხო? მერწმუნეთ რომ აქვს. სასამართლო განხილვები დასრულდება. ამის გაჩნია სხვათა შორის ახაც უნდა ვთქვათ, ახლა სასამართლო საბოლოო ყველა ინსტანცია როგორ გაივლისა, ჯერ არ ვიცით, იმედი მაქვს რომ აქ მაინც სახელმწიფოებრივი პოზიცია წამოვა წინა პლანზე ვიღაცის მართლმსაჯულების სისტემაზე მაქვს ხედელობაში და სტრასბურგში ისე არ გაუშვებენ საქმეს, რომ როგორც მინიმუმ ეს კითხვები მართლმსაჯულების სისტემაშივე არ დატოვონ პასუხგაუცემელი. ან დააბრუნონ თვითონვე გასცენ და ისე. და ეგრეთ წოდებული მშრალად დაუშვებლობის მოტივით, ასე ვთქვათ, უარი არ თქვან განხილვაზე. აი ეს, თორე რეალურად წარმატება რო ექნება, ეს ამაში დარწმუნებული ვარ. იქ ექნება თუ არა წარმატება და წავა თუ არა იქ საქმე ჩვენს ხელისუფლებაზე და სასამართლოზეა დამოკიდებული. კი ბატონო, აი ქალბატონო, აი შეგნებულად გაფუჭებულ საქმეზე და ასევე აი ნების არარსებობაზე, ხო, რაც თქვა ბატონმა ლევანმა, აი ამაზეც მინდა გკითხოთ. აი თქვენ ეს შთაბეჭდილება დაგრჩათ საბოლოო ჯამში, რომ ეს საქმე იკერებოდა, რომ ამაში მონაწილეობა, ამას ყავს სერიოზული მონაწილეები სამართალდამცავ სტრუქტურებში. მე უფრო მინდა საუბარი ერთი სტრასბურგზე, იმიტომ რომ ჩვენ მიჩვეული ვართ და ამას ვიღაცა იმედია მიხედავს და მისახედია ეს თემა, რომ ჩვენ მიჩვეული ვართ, რომ იგივე შრომით დავებზე, მაგალითად აი რა ხდება, იუსტიციის სამინისტროს წაგებული აქვს არაერთი შრომითი დავა. ეს შრომითი დავები შემდეგ ხდება სასამართლოში, იწარლება დიდი ხანი და ჩვენი საშემოსავლოდან სხვათა შორის ადამიანები იღებენ კომპენსაციას, ეს ბევრი ფულია 40, 70,000, 100,000 ლარი ეკუთვნით სხვათა შორის, მაგრამ რატო იღებენ კომპენსაციას? იმიტომ რომ ვიღაცამ საკუთარი ხუშტურის გამო გაათავისუფლა ისინი სამსახურიდან. იგივე ეხება სტრასბურგს. ანუ აღმოჩნდება ის და ეს მიმდინარე პროცესია, ხო? ჩვენ ვაგებთ, გამოდვევით, ვაგებდით, ეს ახლა ხელისუფლების თემა არ არის მხოლოდ. სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს პროცედურა, როგორც შრომით დავებზე, ჩემი აზრით, ისევე ამ თემაზეც უნდა შემოვიღოთ ჩვენ სამართალში, ჩვენ კი ვიცით, მაგრამ გვია რეგრესული პასუხისგებლობა, რომლის მეშვეობითაც აი ესეთ დონეზე სტრასბურგში წასულ საქმეზე მეშახტე რო არის ტყიბულში, ხო? ის იხდის იმ კომპენსაციის ფულს. თეა წულუკიანი კი არ იხდის, შოთაძე კი არ იხდის. არა, იმათი შემოსავალ, მაგრამ ის დამლაგებელიც იხდის, რომელიც აი ამ ტელევიზიას ალაგებს, ხო? ეს უსამართლო სისტემაა, ძალიან უსამართლო სისტემაა და მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა შემოვიღოთ შესაძლებლობა, რომ ესეთი საქმე რომ მოხდება სტრასბურგში და იქიდან რომ წამოვა, რომ აღაშენ 100,000 евро, აღაშენ 50,000 евро ეკუთვნის ამ ხალხს ეს, მერე უნდა იყოს საშუალება, რომ ჩვენ როგორც სახელმწიფო მივადგეთ ტიპს, ვინც დააშავა და იქიდან რეგრესული წესით ეს ამოვიღოთ. ამის საშუალება პრეცედენტები. მან უნდა გადაიხადოს, სისტემა უნდა იყოს შექმნილი, რომ ის გადაიხდეს. ეს არ არის უცნაური. ევროპაში ამის გამოცდილება არსებობს და ამის მერე გვექნება ჩვენ შესაძლებლობა ისი, რომ ვიღაცა, რომელიც მიადგება და არ მიაქცევს ყურადღებას, რომ ოქმი არ არის შევსებული, თუ ფარდული არ არის დანგრეული, კი არის ფიქრებს, რომ ჩემს მერე წყალდიდობა ყოფილა თუნდაც, ხო? პოსლიმენია ხოც პატაობა. არა, ადგება, მეც ვიტყვი ამ ფრაზას და ადგება და ცოტა ყურადღებით მოიპყრობა ამ თემას, იმიტომ რომ შეიძლება 10 წლის მერე მოვიდონ, მოუკაკუნო და მოსთხოვონ. ეხლა მეორე თემა მინდა ვთქვა, აი ეს საკითხი მინდა გავაგრძელო, რომ საიდან მოვიდნენ ეს პროკურორები.
რასაც მე ვფიქრობ, რომ არ იტყვის საგამოძიებო კომისია, იმიტომ რომ ოთო კახიძე, რომელიც იყო გენერალური პროკურორის მოადგილე, ვერ დაიწყებს ლაპარაკს პოლიტიკური პატიმრების საქმეებზე, არ გამოვა ცოტა. ხო, იუსტიციის მინისტრის მოადგილე, თუ დაიწყებს მარტო მივესალმები, უბრალოდ მე ჩემი აზრით არ გამოვა ამაზე საუბარი, ჯერ ვერ ვნახეთ ეს გამოკვეთილი ეს თემები, მაგრამ ირაკლი შოთაძე არ მოვიდა ჰაერიდან, არც მირზა სუბელიანი არ მოვიდა ჰაერიდან, მათ ორივეს ებარათ პოლიტპატიმრების საქმეები. იყო გახსოვთ პოლიტპატიმრების ჩამონათვალი. ერთი დავით ადეიშვილის პროკურორი იყო ირაკლი შოთაძე, ეს არის პოლიტპატიმარი, პარლამენტის სიით ოფიციალურად გამოშვებული ნაწამები ადამიანი 1000 ვიდეო და ბლოგი დევს მასთან დაკავშირებით, როგორ შეიჭამა საკუთარი ვენა, იმიტომ რომ აწამებდნენ ღმერთო. აბა სულ არ მინდა საშინელებების გახსნა. საქმის მოსამართლე როდესაც უადოდ არის გამოსული. ხო, იგივე ტენდენცია, ანუ მირზა სუბელიანიც იყო ერთ-ერთი პოლიტპატიმრის არევაძე არის თუ ოცები გვარად მისი პროკურორი. ეხლა ნახეთ. ეს ხალხი ჩუმად იყო ჩამალული სისტემაში, მათ აქვთ ხელზე აქვთ ძალიან დიდი პრობლემა, დანაშაული რო არ დავარქვათ, მათ აქვთ შესრულებული უკვე ერთხელ პოლიტიკური დაკვეთა. ისინი არათუ დატოვეს სისტემაში, აღმოჩნდა ერთი გენერალური პროკურორი, მთავარი პროკურორი და მეორე დეპარტამენტის უფროსი, ხო? ბუნებრივია ზუსტად ისე როგორც სასამართლოში ეს და სხვა ადამიანები, რომლის სახელზეა არა რაღაცა ხარვეზი უშუალოდ პოლიტიკური დაკვეთა. არიან შვენიერი ინსტრუმენტები იმისათვის, რომ არა მარტო ვიღაცას შეუსრულონ პოლიტიკური დაკვეთა, ერთმანეთს შეუსრულონ თხოვნა. მე და შოთაძემ რომ ვიცით, რომ ჩვენ ეს რაღაცები გადაგაკეთებული, ხო, დაგირეკავ შემდეგჯერ და გეტყვი, რომ გეხვეწები რა, მოდი ხა ამას თავი დავანებოთ, ჩემი შვილი მოხვდა ამ შარში. პირობითად ვამბობ, ხო? იმიტომ ვლაპარაკობდით ჩვენ რაღაცა პროცესზე, რომლის მეშვეობითაც დავტოვებდით პროკურატურაში იმ ხალხს, რომელიც ესოდენ გასწრული არ იქნებოდა. აი ბატონ ლევან, აი ძალიან საინტერესო რამ თქვა ბატონმა ლევანმა, რომ ესე იგი აქ რაღაც პროცესი მიდის, კომისიის ხდომები მიმდინარეობს, იქ რაღაც გამოძიება, მაგრამ საქმე სადღაც გვერდზე რჩება. ანუ ჩვენ ახლა ყველას გვაინტერესებს, რომ სიმართლე დადგინდეს ამ საქმესთან დაკავშირებით. ხო, ჩვენ გავიგოთ ვინ იყვნენ მკვლელები. თუ ამას ვერ გავიგებთ, თუ ვინმე საქმეს აყალბებდა, ეს მაინც გავიგოთ, ხომ? ხედავთ ამის რეალურ შესაძლებლობას, აი როგორ უნდა მოხდეს ეს? აი ის რაც აი მართლა ჩანდა ამ გადაცემაშიც ჩანდა, აი პირველ ნაწილში აქ იჯდა ზაზა სარალიძე, რომელსაც არ აქვს იმედი, რომ მისი შვილის მკვლელები ციხეში მოხვდებიან. მოკლედ, რაც შეეხება ახლა, რამდენად რეალურია, რომ სიმართლე დადგინდეს ამ საქმეზე, რამდენად ამ სისტემის პირობებში, რომ სამართლიანად იმოქმედებს სისტემა და კანონიერად და სამართლის შესაბამისად, ну ახლა ამის არავის არ ჯერა ბუნებრივი. სისტემა მოქმედებს ისე, როგორც იქნება საზოგადოებრივი პრესი და დაწოლა ამ შემთხვევაში და საზოგადოებრივი ყურადღება. ბუნებრივია ამ სისხლის სამართლის საქმეზე საზოგადოებრივი ყურადღება არის და ის მცირეოდენი თუ წინსვლა აი მცირეოდენი მედიც ვერ ვიტყოდი, ეს არის არა სისტემის, არა სამართლიანობის, არა ხელისუფლების ნება, არამედ თითოეული ჩვენთაგანის, ვინც ვაპროტესტებდით ამ საქმეს და ბუნებრივია პირველ რიგში ზაზა სარალიძის და შულტარი მამების ამ შემთხვევაში პროტესტი. ჩვენ ნახეთ, ახლა რომ როდესაც გამოძიება დაიწყო, ფოტოჩი ჯარგონზე და ბოლი გამოუშვა ხელისუფლებამ და ცადა რომ დაებოლებია საზოგადოება და გითხრეს რომ ახლა თურმე ყველაფერი კარგად იქნება, პროკურატურას გამოვართვით ეს საქმე და გადავეცით შინაგან საქმეთა სამინისტროს. მაგრამ თავარი კი არ თქვეს არაფერი, რომ პროკურატურა არის ნებისმიერი საგამოძიებო ორგანო ზედამხედველი. აქედან გამომდინარე თავშივე იყო უკვე ხელისუფლება არა გულწრფელი, არა სამართლიანი და თავშივე ცდილობდა ხელისუფლება, რომ საზოგადოება შეეყვანა შეცდომაში, იმიტომ რომ ხელისუფლება ცდილობს ამ საქმიდან რაც შეიძლება ნაკლებად გამოვიდეს დაზარალებული და ის არ ცდილობს რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად დაისაჯოს ყველა დამნაშავე, ვინც კი შესაძლოა იყოს ამ შემდგომ სახელდაგვარებს ვერ დავარქვი, იმიტომ რომ დანაშაულობის პრეზუმპციას არავითარ შემთხვევაში არ დავარქვი, მაგრამ ეს როგორ უნდა მოხდეს? როგორ უნდა მოხდეს თუნდაც ჩვენ უნდა გავიგოთ ან სახელები და გვარები ადამიანების მონაწილეობდა უშუალოდ მკვლელობაში და ვნახოთ რომ მკვლელები დაისაჯნენ ან მკვლელი ან მეორე ვარიანტი, თუ კი საქმე იყო გაფუჭებული და გაყალბებული,
ესე იგი უნდა დავინახოთ რომ ამაზე აგო ვიღაცამ პასუხი. თუ ვერცერთ შედეგს ვერ ვნახავთ, მაშინ რა ხდება? დღეს ვნახეთ თუ არა ჩვენ აი შინაგან საქმეთა მინისტრის აბსოლუტურად ვეთანხმები ანას, შინაგან საქმეთა მინისტრის ესეთი ხმამაღალი განცხადება და ხელის დაქნევა კომისიის მიმართ, ეს ერთი და მეორე რომ რა გააკეთეთ, ერთი რა გამოიძიეთ. ესე იგი ჩვენ მართალი მყოფილ ვართ. შეფარულად ეს იყო. სხვა რამე ქვეტექსი ამაში ამ შემთხვევაში ამოვიკითხეთ. იქ რაღაცა პატარა გამოძიებელმა კითხვაზე პასუხი ვერ გასცა იმას შეიძლება დისციპლინარული პასუხისგებლობა გამოუცხადოთ ან რაღაცა გავაკეთოთ ან რაღაცა, მაგრამ ის რომ აქ რაღაცა სისტემურობასთან აგვაქვს საქმე, რა ელაპარაკა ხალბატონო სოფიო? რა ილაპარაკა? ეს არის თუ არა ამ შემთხვევაში გამართლება წაყვანა იმისკენ, რომ სისტემურობა არ არის. ეს უკვე არის პოლიტიკური მესიჯები და გასაგებია რომ პოლიტიკოსები არიან, ეს პოლიტიკოსი ვარ, მაგრამ თუ სამართლიანობა გვაინტერესებს. რა თქვა, იცით, აი უკაცრავად ჩაგეჭრებით, რომ მას მოეწონა ის რაც დღეს მოხდა, როგორც კარგი მაგალითი, არა იმ თვალსაზრისით, რა თვალსაზრისით თქვენ შეაფასეთ ეს პოზიტიური და რა მოეწონა, ბანინო? არამედ ის რომ აქ მოხდა წარმოჩენა იმის რომ გახარიასი რომ მაგარი ბიჭი არის, გახარია და ხმამაღლა ლაპარაკობს და მაგრამ წარმოჩენა იმის რომ პოზიტიური ფონი შეიქმნა ხელისუფლების ნამუშევრის ამ პროცესში. თურმე მდინარაძე საუბრობდა რომ მოუგეთ რაღაცა და აი ამაზე აქვს ეს გადატანილი რომ წულკიანს კითხვები ვერ დაუსვეს და აი ესეთი პოლემიკა არის. აქ თავარი რა არის? თავარი იკარგება რა სოფო. ისა რა ქვია ნინო, თავარი იკარგება თუ რა არის მიზანი ამ კომისიის შექმნის? ამ შემთხვევაში ამ კომისიის შექმნის არის ამ უბედურება რაც ერთი ოჯახის და საზოგადოების თავს ტრიალებს, ამ უბედურებაში სიმართლის პოვნა თუნდაც ერთ საქმეში, მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ქართული ოცნების პოლიტიკური დღესასრიგი აქვს სხვა და მათ არასდროს აქონია სამართლიანი და სამართლებრივი დღესასრიგი. კარგით, მოდით ჩვენ კიდევ ერთ თემა გვაქვს განსახილველი, თუმცა მაინც მინდა ლევანს ვკითხო პირველ რიგში, ის რომ წულკიანმა დღეს ვერ მიიღო მწვავე შეკითხვები და 5 წუთამდე ვადაში ჩაეტია კომისია, ეს იყო სისუსტე თუ იყო პირიქით იმის დემონსტრირება, რომ კომისია არ არის პოლიტიკურად ანგაჟირებული და ის იკითხა ზუსტად რაც საქმესთან იყო კავშირში. თქვენს კითხვაში პასუხიც ოღონდ ერთი რაღაცა მოლოდინი ყველასი საზოგადოების პირველ რიგში ამდაგვარ ფორმატებთან მიმართებაში და მით უმეტეს როდესაც იქ ესეთი მაღალი თანამდებობის პირები, პოლიტიკური თანამდებობის პირები მიდიან, უნებრივია სხვაგვარია. ხო? მაგრამ ლევან მახსენა საგამოძიებო კომისიის ფორმატში როდესაც იუსტიციის მინისტრს, რომელიც არაპირდაპირ არის ამ სისტემურად ამ საქმესთან კავშირში გადაჭარბებული მოლოდინის შექმნა მე იმედგაცრუებას იწვევს და აქედან არის გამომდინარე აი რა 5 წუთში ჩაეწია, არ ჩაეტია და ასე შემდეგ. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან იყო, სწორია, უნდა ყოფილიყო მეტი, შეიძლება მეტიც კი ყოფილიყო, ჩემი აზრით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო პროკურატურასთან იყო ნორმალური. მაგრამ იუსტიციის მინისტრთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, იგი რაღაც ეტაპზე მონაწილეობს მთავარი პროკურორის თანამდებობაზე გამწესებაში. და მით უმეტეს კონკრეტულ საქმესთან და ამ საქმესთან შინა ძირითად საქმესთან დაკავშირებით კითხვები სხვა არ შეიძლებოდა უბრალოდ რომ ყოფილიყო. ერთი უბრალოდ უნდა გავიხსენოთ, შევეხმიანო ამ როდესაც გამოძიებაზეა საუბარი პროკურატურას და პროკურორი რომ შესწირეს, ყველა მიცის ვინც გამოძიებასთან ქონია, როგორც გამოძიებელს პროკურორს თუ როგორც ადვოკატს, შეხება ძალიან დიდი საქმე თუ არა უმთავრესი, სწორედ საწყის ეტაპზე კეთდება. და გადავხედოთ ერთი, აბა მეტიითაცაა სხვათა შორის, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი ეს ინფორმაციები. საწყის ეტაპზე ვინ იძიებდა ამ საქმეს? პროკურატურა იძიებდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებდა ამ საქმეს. ხო, და დიდი ნაწილი გაფუჭებისა თუ არ გაფუჭებისა, სწორედ მაშინ მოხდა. პროკურატურას მისცეს საქმე. ესე ხდებოდა, მაგითო გავიხსენე შევარდნაძის დრო. ზუსტად ესე პროკურატურასაა ყველა შემთხვევაში. ზუსტად ესე ხდებოდა. კი, მაგრამ ოპერატიული მუშაკი თუ რაღაცას არ გააკეთებს ან დაუმალავს, პროკურატურამ რა უნდა ქნას მაგ შემთხვევაში? ვერაფერს ვერ იზამს. მოდით, აი უფრო დიდი კონტექსტი აქვს ამ ყველაფერს. ნახეთ, ჩვენ ხედავთ პროკურატურას, ხედავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პროცესში, მოიცავს ბრწყალებს შევსვათ გაშიშვლებულს, ვისთვის პოზიტიურად, ვისთვის ნეგატიურად, მაგრამ უფრო დიდი კონტექსტი აქვს ამასობაში, უფრო დიდი ალბათობით სხვა საქმესთან კავშირში, მაგრამ პოზიციას ტოვებს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. აი მართლა ძალიან ბანალური კითხვა ისმება, რა ხდება ქვეყანაში. ხო, იცით რა, ძალიან მარტივად უნდა გავცეთ პასუხი. ხო, ერთიანად უნდა წარმოვიდგინოთ, ხო? ახალი წლის შემდგომ ძალიან ბევრი რამ მოხდა ახალი საზოგადოებრივ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ნებავთ ესე დავარქოთ, ხო? და მეთანხმებით იმით. ძალიან ბევრი ამ რომელსაც მოყვა დაიწყო ეს ცვლილებები, სახელისუფლებო ეგრეთ წოდებული ყევებს რო იწევს, ხო? იწევს თეორიულად ამ შემთხვევაში, მაგრამ არსებითი ცვლილებები, ხო სწორია? პრემიერიც რაღაც გადადგა და მე თავის მართლების წერილი თუ
გამოსულა ქონდა გვახსოვს ხო? შემდგომ ამისა უკვე მოდის აქეთკენ და შესაბამისად ახლა მით უმეტეს როდესაც აცხადებს პარტიის თავმჯდომარედ დაბრუნებული ივანიშვილი რომ იცით რა გამგებლიდან დაწყებული პრემიერამდე და პარლამენტის სულ ჩვენ ვარ და პასუხისმგებლობა ჩემი სიტყვები არის მე ვციტირებ მას ხო? ბუნებრივია ამ შემთხვევაში ის პრობლემა რაც სახელმწიფოსია დღეს უკვე არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით არამედ ქვეყნის გარეთაც მხედველობაში მართლმსაჯულების სისტემის ესეთი დაულაგებლობა რომელშიც თავისი წვლილი რა თქმა უნდა აქვს ოცნებას ბუნებრივია დღეს ეს რიგში დააყენებდა რომ ეს პრობლემა როგორმე უნდა მოვაგვარო მე მათ შორის და შესაბამისად თუ კი განვიხილოთ ანუ აღმასრულებელი და მართლმსაჯულების სისტემის პირველი პირების ცვლილებას მე მაქვს მოლოდინი რომ ეს არ იქნება ბოლო ცვლილება და მას მოყვება კიდე პოლიტიკური ცვლილება მართლმსაჯულების სისტემა გავლენა მართლმსაჯულების სისტემა ისე რომ პროკურატურა პოლიტიკურად ნეიტრალური რო არ არის ეს ორიგინალური არ იქნება და არც გავიმეორებ ეს ესე არის არც უარყოფენ მართლ პოლიტიკას. ანუ იმ ჯაჭვის გაგრძელება არის. როგორ დაალაგდება? ვის ჩაანაცვლებენ? ვინ შეიცვლება ფიგურანტები? ბუნებრივია ძალიან დისკრედიტირებული ფიგურანტები, მათთვისაც არ არის კომფორტი. ანუ ბიძინა ივანიშვილის შემოსვლას და აი ამ ჯაჭვს უკავშირებთ იმას, რომ უზენაეს სასამართლოს ეს პრობლემა მან უნდა მოაგვაროს. სად გაჩერდება? ვინ იქნება კიდევ შემდეგი თქვენ თვითონ ეს არ გაჩერდება და კიდევ როგორც მინიმუმ დისკრედიტირებული პირები, რომლებიც არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ უკვე ციტირებენ კიდეც რომ აი ესეო ხო საერთაშორისო ორგანიზაციები იქნება თუ სახელმწიფოები ბუნებრივია მათაც შეეხება ოღონდ ჩანაცვლება როგორ მოხდება როგორი იქნება სისტემა გაჯანსაღდება თუ უბრალოდ ჩანაცვლება მოხდება ვიღაცეების ამას უახლოეს პერიოდში ამ გადაწყვეტილებებით ყველა ერთად კი ბატონ კაბოტონა შემდეგ ბატონ ლევან უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის დიახ მე ვიტყოდი რომ მას მართლა წყალგამყოფია და სამი ვითარება რომ ცუდად იყო და ცუდად აქვს უმრავლესობას ეს მე მგონი მათთვისაც ცხადია უკვე ყველა მხრიდან მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებიდან შეხვედრა არ დარჩება რომ არ უთხრან რომ რა მექენით ამ სფეროში აქ არის საუბარი ბიზნეს დავებზე, არა ბიზნეს დავებზე, უბრალოდ იმაზე, რომ ყველა სფეროსთან ჩანს, რომ აქ პრობლემაა. ეს, რა თქმა უნდა, კიდევ მეტ კითხვებს დასვავს. საშუალო შექმნის საფუძველს კიდევ უფრო მეტი კითხვების დასმის. მე ვხედავ სამ სცენარს, სამ ვარიანტს და უკეთესი არის ჩვენი ქვეყნისთვის და უარესიც. ან, იმიტომ რომ ეს და გამოდის იმ დიაგნოზიდან, რომ ალბათ ნინო არ იყო ამ სისტემის ლიდერი, ეს ყველამ ვიცით. ის შეუშვეს იქ, შევიდა, დაინიშნა, მაგრამ ის ვერ გახდა ამ სისტემის ლიდერი. თავის ბრალი იყო თუ იმიტომ რომ პოლიტიკურით არ ქონდა მხარდაჭერა 1000 ფაქტორი, მაგრამ არ იყო. სისტემას ყავს არაფორმალური ლიდერები, თავის შიგნით, ეს არის იმართება ის რაღაცა დაჯგუფების კლანის მიერ. ხო, სისტემას შიგნით ყავს არაფორმალური ლიდერი, ქაბოდო ნინო არ იყო ამის ლიდერი და ამიტომ ყველაფერი პროცესები იმართებოდა ძირითადად ამ ნინოს და ამ კლანის ჩხუბით და ურთიერთ დამორჩილებით და ასე შემდეგ. რა მოხდება ჩემი აზრით? პირველი, ახალი თავმჯდომარე იქნება ადამიანი, რომელსაც ექნება პოლიტიკური ზურგი, რომ დაანგრიოს ეს დაჯგუფება და რეალური რეფორმა დაიწყოს და იმიტომ ხმარობ სიტყვას დაანგრიოს, არა შეცვალოს, არა ტრანსფორმაცია, არა, უნდა დაანგრიოს, იმიტომ რომ ეს არის დაჯგუფება, არაფორმალური დაჯგუფება, რომელიც გადაწყვეტილებებს არ იღებს, სისტემა არ იმართება იმ ლოგიკით, რა არის სამართალი, ბუნებითი სამართალი, ჰობსი, ლოკი, არა, ამას არა, აი ამ საქმეებთან მიმართებაში აქ არაფერი არ არის. სხვა ტიპის ურთიერთობებია აქ ჩამოყალიბებული უკვე, რომელიც წყდება და ყალიბდება სუფრაზე და რესტორანში არა სადოქტოროზე, სამწუხაროდ. ეჭვი გაქვთ რომ ჰობსი და ლოკის ცოდნა არსებობს აუცილებლად არსებობს სისტემაში, თვითონ შიგნით აუცილებლად კი არა, ეჭვი გაქვთ რომ ამის ცოდნა სისტემაში არსებობს ამ ეტაპისთვის და არსებობს, კი, ნამდვილად ის ხალხი უბრალოდ ვერ ხვდება, ისევე როგორც კომპეტენტური პროკურორები ვერ ხვდებიან საგამოძიებო კომისიის წინაშე საპასუხისმგებლო საქმეების წინამძღოლებად, ისევე კომპეტენტური მოსამართლეების ვერ ხვდებიან იქ, იმიტომ რომ კომპეტენტური ადამიანები მეტ კითხვებს სვავენ ზოგადად, ხო? ეს ხო ფაქტია. რა ინტერესში შედის აი ამ დაჯგუფების დანგრევა? ახლა ეს დაჯგუფება არასრულებს იმას, რისი სურვილით შეიძლება პოლიტიკურ ხელმძღვანელობას კონდეს? ხო, ახლა ამ დაჯგუფებას ჩემი აზრით აქვს დიდი სავაჭრო ძალა. ეს სავაჭრო ძალა მდგომარეობს იმაში, რომ და ჩანს რა პროცესში, ახლა მე გეტყვით რა, ესეთი რეფორმატული პროცესი ჩემი გამოცდილი ტრანსნაციონალური გამოცდილებით არ მინახავს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამ ჯგუფში, სადაც ჩვენ ვიკრიბებით ხოლმე, იმისთვის რომ ჩავწეროთ მძიმე რაღაც კანონში, რომელიც ეხება მოსამართლეებს, ეკითხება ბატონ ლევან მურუსიძეს, რომელიც არის ამ მოსამართლეების ლიდერი, ხო? ანუ წარმოიდგინეთ ახლა რომ კითხოთ თქვენ შემოიჭერთ კამრებს მოსამართლეებო, რა თქმა უნდა მოსამართლეები თქვენ
რომელი ჯგუფი იტყვის რომ შემოვიჭერთ ქამლებს კი არა სად გინახიათ რეფორმა რომელიც ესე წარიმართება აქ მე ეს არის ჩემთვის საინტერესო სურათი დასაკვირვებლად იმისა რომ ერთი წუთი რა ხდება აქ ვინ კარნახობს პირობებს ვის ეს კითხვა დასასმელია ეს ერთი და რატომ ანუ ერთი სცენარი მართლა გამოფხიზდება ხელისუფლება და დაინახავს რომ პრობლემებია და შეუშვებს ვიღაცას პოლიტიკური ზურგით რომ ეს დაანგრიოს მეორე არ დაანგრიოს დაიმორჩილოს, ანუ დასვას თავის ადგილას და ამუშაოს. არა ისე როგორც ნინო გვენეტაძე იყო, რომ ყველა მძიმე წერტილზე უწევდა კამათი და ჩხობი. არა. ისეთ წყობაში მოიყვანს, რომ ეს სისტემა დაემორჩილება მას ვერტიკალურად თავიდან ბოლომდე და მესამე, ჩვენ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ ვიხილავთ კლანის კანდიდატურას და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მართლა გველოდება სხვა ტიპის სახელმწიფო და სხვა ტიპის მოვლენების განვითარება. პირველი ვარიანტის ალბათობა მაღალია, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ დაანგრევს, მაგრამ ჩვენი ინტერესი ყველასი არის, რომ გქონდეს ჯანსაღი სამართლიანი სასამართლო. ამის ალბათობა მაღალია, აი ამ ვარიანტებიდან ორი არ არის კარგი ვარიანტი, რაც თქვით, ბოლო ორი. პირველი თქვით, რომ დაანგრევს, მაგრამ შემდეგ რა ხდება? აი რომ დაანგრევს, შემდეგ ანუ დაანგრევში იგულისხმება, რომ ხელისუფლება დაემშვიდობება იმ პრაქტიკას, ანუ მართლა ახალ სახელმწიფოში უნდა შევიდეთ. დაემშვიდობონ უნდა იმ პრაქტიკას, რომ მაგალითად რომ საქმეების განაწილებაში ჩარევა, რომ სასამართლოს თავმჯდომარე მიცის მარტო. აი ხა დღეს თქვენ გონიათ მე ვიცი რა ხდება, ვთქვათ, რამდენი საქმე შემოვიდა გუშინ საქალაქო სასამართლოში, როგორც იუსტიციის საბჭოს წერმა. არ ვიცი. არც უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარემ არ იცოდა. იმიტომ რომ ეს ინფორმაცია აქვს სასამართლოს თავმჯდომარეებს, ვერ გამოართმევ. იმიტომ რომ ის გადაწყვეტილება, რომელმაც უნდა დააწესოს, რომ ეს გამოართვა, არ მიიღო იუსტიციის საბჭომ. დაანგრევა გულისხმობს, რომ გვექნება ეს ელექტრონული სისტემა და ვერავინ ვერ დააჯდება იმ მილს, საიდანაც მოდის წყალი. კი ბატონო, ბატონი ლევანი და ჩემთან დავასრულე. ესე იგი მინდა და მეკითხა ბოლო ვარიანტის სამწუხარო ალბათობა რამდენად რეალისტურია თქო და ლევანთან გადავალთავთ და რეზიუმეს აი ყველაზე ცუდი ვარიანტის რომ ჩვენ ყველანი გავხდეთ აი ამ კლანის მსხვერპლი სამწუხაროდ რომ მე პირადად ვიფიქრო რომ რაღაც დადებითი ძრები იქნება სასამართლო სისტემაში, ამის წინაპირობა არ არსებობს. რაიმე მითხარით ერთი ხელშესაღები თუნდაც აი გამადიდებლით შევხედოთ რა ძრები იქნა, რომ თქვათ რომ რაღაცა გაუნათდა გონება ოცნებას და უნდა რომ სასამართლო გაანთავისუფლოს თავიანთი პოლიტიკური გავლენები. ამის არანაირი წინაპირობა არ არსებობს და უბრალოდ ამაზე საუბარი მე ზედმეტად მიმაჩნია. ხოლო რაც შეეხება ახლა თვითონ რა ხდება სასამართლოს ირგვლივ, ხო? უნებრივია სამართლიანად ვიცახოდით და ვაკრიტიკებდით და ეს სამართლიანიც იყო და არის ადეიშვილის მიერ შექმნილ სისტემას. მითხარით ერთი რამ რა შეიცვალა ადეიშვილის მიერ შექმნილ სისტემაში, რაც იქნებოდა რაღაცა გარდამტეხი და გარდატეხი შემტანი სასამართლო სისტემაში. არაფერი. პირიქით და შემიძლია თელი დღე ვისაუბრო ამაზე, თუ რა გააკეთეს, რომ ეს ყველაფერი გამტკიცებული იყო, თუნდაც საკადრო პოლიტიკიდან დაწყებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა ერთი რაღაც აღვნიშნო. ძალიან ძიმე სიტუაცია შეიქმნა უზენაეს სასამართლოში, პირდაპირ გეუბნებით. სისხლის სამართლის საქმეთა პალატა აღარ არსებობს ხალხმა. ქვეყანაში უმაღლესი ინსტანციის სასამართლოში, რომელიც ეს ცალკე პრობლემაა და ვიტყვი ალბათ ერთი-ორი წუთი მექნება დრო, სისხლის სამართლის საქმეთა პალატა შედგება საერთოდ სამი მოსამართლისგან. საქართველოს უზენაეს სასამართლოში ყავდა სპეციალიზირებული სისხლის სამართლის მოსამართლე სამი მხოლოდ. ეს ტრაგედია უბრალოდ, მაგრამ სამი. ერთი ნინო გვენეტაძე წავიდა და დარჩა ორი. ანუ პალატა სპეციალისტები კი, ეს მოხდა ოქტომბერში. პალატა სპეციალისტების შემადგენლობით არ არსებობს. ახლა რა მოხდება, მე გეტყვით. სამოქალაქო საქმის სპეციალისტ და სპეციალიზირებულ მოსამართლეს სამოქალაქოს ან ადმინისტრაციულიდან გადმოიყვანეს სისხლის სამართლის სპეციალიზაციით. მე რო ავხსნა უბრალოდ ეს რას ნიშნავს? კარდიოქირურგს რო უთხრან, შენს ქირურგი ხარ და მოდი ნეიროქირურგიაში ახლა დროებით ოპერაციები გააკეთე. აი ამ დონეზეა ჩვენი ქვეყნის მიდგომა და ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება სხვათა შორის. რატომ იცით? როდესაც გიორგი მარგველაშვილი წარადგენდა მოსამართლეებს ანასაც ეხება მე მგონი ესა ხო? წარადგენდა მოსამართლეებს, ხელისუფლება ამ მოსამართლეებს არ ნიშნავდა და არ ნიშნავს ხელისუფლება ამ მოსამართლეებს, რაზე იცით? იმიტომ რომ იქ უკვე ნაკლები, ახლა ანაზე რომ პოლიტიკური გავლენა რომ გამორიცხული იქნებოდა, მართ კარგად იცოდნენ და არ გააკეთეს. ასევე არ გააკეთეს ბევრ სხვაზე. აქედან გამომდინარე, დაგვრჩა სრულიად კასტრირებული უზენაესი სასამართლო.
და კიდევ მთავარი საკანონმდებლო დონეზე რო ვლაპარაკობ, არაფერი გააკეთეს და ადეიშვილის დროს უზენაეს სასამართლო იქცა უფუნქციო სასამართლო. ვინაიდან 90%-ზე მეტი, 99% დაუშვებლად იქნა სარჩევლების ცნობილი და საერთოდ არაფერს არ იხილავდნენ. დღევანდელი სიტუაციაც ესეთი, ანუ დასაშვებობა იქ და აუცილებელი მესამე ინსტანცია, რომ მესამე ინსტანციაში იქნება საქმე განხილული, ჩვენს მოქალაქეებს ეს არ აქვს. და ზოგჯერ ხუმრობთ იურისტები და მე მithქვამს, რომ რა მნიშვნელობა აქვს იქ მოსამართლეებს დავაყენებთ, თუ კომპიუტერს დავდებთ, რომელიც ავტომატურ რეჟიმში დაუშვებლობის შესახებ განჩინებას გამოიტანს. აი ამ დონეზე ვართ დასული დღეს სასამართლო სისტემაში. უკვე უნდა დავასრულოთ, უბრალოდ ერთი რიტორიკული კითხვა მინდა დავსვა ბოლოში იმასთან დაკავშირებით, რომ ნინო გვენეტაძეს, ხალბატონ ნინოს, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩემი რესპონდენტიც, არ შემიქმნია არავის არცერთგან მისთვის არაკომფორტული გარემო, აქვს თუ არა პირდაპირ ვალდებულება დაჯდეს რომელიმე ჟურნალისტთან და უპასუხოს ყველა იმ კითხვას, რაც დღეისთვის არსებობს. მოკლე პასუხი აქვს, რომ უნდა გავითვალისწინოთ მისი პიროვნული ტრაგედიაც მერწმუნეთ, იმიტომ რომ ნინოს ჰქონდა ნამდვილად ისეთი პროფესიული და წარსული, რომელიც მან თავისივე სამწუხარო გადაწყვეტილებით დადო სასწორზე და ეს სასწორი დღეს უკვე ფაქტია მისი გადადგომით, მისი სასარგებლოდ არ აღმოჩნდა. რეალურად ეს მისთვის მძიმეა და ამით ხსნის ავარაუდოთ აი ამ ყველაფერს, რაც მასთანაა დაკავშირებული და მე მართლა ასე ვთქვათ, წუხვარ მხოლოდ იმის გამო, რაც მასთან არის დაკავშირებული დღიდან გამწესების, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცოდა, რომ იქ რა დახვდებოდა და როგორ შეეძლო ერთადერთი გზა ქონდა სხვათა შორის, რასაც ანა და ნაზი აკეთებენ, მანამდე მჭედლიშვილი იყო, ხო? იმ გზით უნდა ევლო, ოღონდ ანასგან განსხვავებით ის იქნებოდა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის ნათქვამი, საბჭოს თავმჯდომარის ნათქვამი და სასამართლო მართლმსაჯულების ხელისუფლების პირველი პირის ნათქვამი და პროცესები აბსოლუტურად სხვანაირად წავიდოდა. მან ეს არ გააკეთა. ვერ გააკეთა, აქ არ არსებობს. მან იცოდა სად მიდიოდა. ახლაც არ არის გვიან. იყო თავისუფალი. ეხლა რა თქმა უნდა არ არის გვიან, მაგრამ ეს სისტემის შიგთავსზე საუბარი. ეს იქნებოდა ძალიან სასარგებლო პროცესი. ერთადერთი მნიშვნელოვანი სასარგებლო პროცესი ამ ეტაპზე. ხო, სისტემის შიგთავსზე საუბრის თავიც რომ ქონოდა, ხო? ის ამ შემთხვევაში როგორც ანა იბრძვის და როგორც ხალბატონი ნაზი იბრძვის ამ შემთხვევაში იუსტიციის საბჭოში ისე იბრძოლებდნენ და ეს აქამდე არ მიიყვანდა ის პროცესი. უბრალოდ ის არ იყო სისტემის შემადგენელი ამ კლანის შემადგენელი ნაწილი, მაგრამ ის იყო მორჩილი და ამ კლანს და სავარაუდოდ ხელისუფლებას არ ჭირდება და მე რაღაც ჩემი კითხვებიც ამაქვს, იმიტომ რომ მაღალჩინოსნების საქმეები მოდის, ახლა უკვე თავიანთი ამ შემთხვევაში იქ და აქედან გამომდინარე ის უფრო სისტემის ნაწილი ჭირდება, რა მისიით მივიდა ამ თანამდებობაზე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ მას რა უნდა ეკეთებინა, რა ქონდა მიზნად? ამ სისტემაში რეალური ცვლილებები იყო თუ არა მისი დეკლარირებულად შემდეგ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ შეძლო თუ ვერ შეძლო ეს სხვა არის იყო თუ არა ეს და არ შეძლო არ ვიცი იმიტომ რომ მას ხმა რა მოუღია ერთადერთი გვახსოვს რომ ზეწოლის ქვეშ ავარო ამ შემთხვევაში ემოციურ ფონზე გაკეთებული განცხადება რაც შესაძლებელია და ფიქრობ რომ ნამდვილად ასე იყო მაგრამ შემდგომ იმ ოთახიდან გარეთ რო გამოვიდა იმ დარბაზიდან ის შემდეგ ხმა არ გავუგებია ვერც დავარქვათ იმიტომ რომ საერთოდ არ თანამშრომლობდა ჟურნალისტებთან მას არ ქონდა მის საწყის ეტაპზე თავისუფალი ყოფილიყო საწყის ეტაპზე სხვა შორის ის აქტიურად ურთიერთობდა ჩვენთან ინტერვიუზე მაგრამ შემდეგ ეს პრაქტიკა აი დიდი არჩევანი აქვს მოსტევე პირველში ვახოსანაია მე თქვენი მონამორჩილი ლევან ჩხაიძე ინგა გრიგოლია დიანა ტრაპაიძე სიამოვნებით ნებისმიერ არჩევანს და სურვილს დავუკმაყოფილებთ ოღონდაც მან პასუხები გასცეს კითხვებზე ბუნებრივია ჯანმრთელობას უსურვებთ მას ამ პროცესში თუ ამასთან დაკავშირებით რაიმე ისეთ სერიოზულია რომ მისი პოსტი და მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის ამასობაში ჩვენი შვებულებაც დაიწყო ჩემი და ნინოსი ნემაზე ვერაფერს ვიტყვი სოხარ იმუშავებს დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყავით გადაცემაში დიდი მადლობა მაყურებელს ჩვენ სექტემბრიდან კვლავ თქვენთან ერთად ვიქნებით რასაკვირველია დროებით დიანა ტრაპაიძე ვახოსანაია ნინო ჟიჟილაშვილი